მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა პოლიტიკური სპექტრი. მე კი ამ გადაცემის წამყვანი გვანცა ციკლაური გახლავართ. მოგეხსენებათ, ქვეყანაში წინა საარჩევნო პერიოდი აქტიურ ფაზაში შევიდა. მოსახლეობის ინტერესი კი ძალიან გაიზარდა იმ პოლიტიკური ძალების მიმართ, რომლებიც 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში ღებულობენ მონაწილეობას. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან პოლიტიკური გაერთიანება მრეწველობა გადაარჩენ საქართველოს წევრი ქალბატონი თამილა შაბაშვილი, მემარცხენე ალიანსის თბილისის ორგანიზაციის ხელმძღვანელი ბატონი არჩილ ბენიძე და გიორგი ვაშაძე ახალი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გურამ ჩალაკაშვილი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში სტუმრობისთვის და პირველი ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ. რა პრობლემატიკას აწყდებით უშუალოდ მოსახლეობასთან შეხვედრისას და თუ შეგიძლია დაასახელოთ ნომერ პირველი პრობლემა, რომელიც დღეს საქართველოს მოსახლეობის წინაშე დგას. ბატონო გურამ, პირველად. ბატონო, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. დღეს ყველაზე დიდი პრობლემა, რაც ქვეყანაში არის, ოფიციალურ პრობლემაზე მაგ საუბარი, რა თქმა უნდა, ეს არის უმუშევრობა. დაახლოებით 75-80% საქართველოს მოსახლეობის არის უმუშევარი, რაც არის მოდიდი პრობლემა და რა თქმა უნდა შემდეგ ამას მოყვება, რისგანაც ეს არის გამოწვეული, ეს არის ის, რომ ეკონომიკა არის გაჩერებული, პრაქტიკულად გას ერთ ადგილას და 3%-იანი 2-3%-იანი ზრდა ეკონომიკის, ეს არის ქვეყნის უკან დახევა წლებით და არა ერთი დღით და ორი დღით. რაც შეეხება იმას, თუ რა პრობლემას ვაწყლებით ჩვენ დღეს პოლიტიკური მიმართულებით, რა თქმა უნდა, პრობლემები არის ძალიან ბევრი. ხელისუფლების მხრიდან არის საკმაოდ დიდი ზეწოლები, პარტიების წარმომადგენლებზე არის ძალიან დიდი ზეწოლები, მაჟორიტარებზე, იმ ადამიანებზე, რომლებიც არიან ჩვენი მხარდამჭერები, ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის მონიტორინგში მოხდა კიდევაც ფაქტები, კონკრეტული ფაქტები სახელები და გვარებით. თუ როგორ ახორციელებენ ზეწოლას მაღალი თანამდებობის პირები რეგიონებში ამა თუ იმ ადამიანებზე, როგორ აშენებენ მათ, რომ თუ ისინი თქვა დაუდგებიან სხვა რომელიმე ოპოზიციურ პარტიას ან მის წარმომადგენელს, რომ მათ შეექმნათ პრობლემა, რომ მის ნათესავებს შეექმნათ პრობლემა და მოხსნიან სამსახურებიდან თუ იმ მემუშაობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და ელემენტარულად მძღოლებს აშენებენ, რომ მათ საპატრულო პოლიციის დახმარებით მერე შეექმნათ პრობლემა და ვეღარ შეძლებენ მანქანის მართვას თუ იმ შემთხვევაში თუ ისინი რომელიმე ოპოზიციურ პარტიას დაუდგებიან გვერდი და იქნებ მათი მხარდამჭერები ღიათ, ასე ვთქვათ. თქვენა სიტყვით ამასთან დაკავშირებით, თქვენი მოსაზრება როგორი არის, ქალბატონ თამილა? თავარი ძირითადად დავით ამხვევი, რომ ეს არის ეკონომიკური პრობლემები, ანუ შესაბამისად უმუშევრობა. ვინაიდან ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი ბრიდან გამომდინარე უმუშევრობა ვერ იქნება, მიუხედავად იმისა, რომ უმუშევრობის რაღაც პროცენტული მაჩვენებელი გაიზარდა, მაჩვენებამა დაიწია უფრო სწორედ, რაც პოზიტივია, მაგრამ კვლავ არის რაღაც სერიოზული მნიშვნელოვანი წვლილი შესატანი ეკონომიკის განვითარებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია კიდე მეწარმეობის მხარდამჭერის აი ეს პროგრამები, რაც ხორციელდება, რისთვისაც გამოყოფილია ძალიან სერიოზული თანხები ამ პროგრამების, ამ პროექტების ეფექტიანობის გაზრდა, სწორი მონიტორინგის სისტემის ჩამოყალიბება, რომ სწორედ ის ფინანსური რესურსი მივიდეს უშუალოდ იმ ადამიანებამდე და მათ შეძლონ თავისი რეალიზება ამ ჩვენს ამ ადამიანების ჩართვა ეკონომიკაში, რაც რეალურად შედეგს მოიტანს. მათ შორის სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით, იცით, რომ რეგიონებში საკმაოდ მძიმე მდგომარეობა და არის კონცეპტუალურად და ძალიან ეს გეგმიურად უნდა მოხდეს მიდგომის ჩამოყალიბება. აი უბრალოდ რომ ვთქვათ, შეიძლება კარგია, რომ უფრო მეტი მოსავალი მოიყვანონ და უშუალოდ წელს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია გასაღების ბაზარი, ხომ მათ მოახდინონ თავისი შრომის, შადებული შრომის შედეგად შედეგის მიღება. ამიტომ ძალიან ისეთი სწორი დაგეგმარებით უნდა მოხდეს მხარდაჭერა და ეს თანხები, რაც არის გამოყოფილი, არ უნდა დაიხარჯოს არაეფექტიანად. დიახ, და თქვენ ბატონო არჩილ, თქვენი მოსაზრებით რომ გითხრათ ამ საკითხთან? ამ თემებზე, რომელზეც აგერ ბატონები და ქალბატონი საუბრობს, 25 წელია უკვე დამოუკიდებელია საქართველო და 25 წელია ამ თემებზე ვსაუბრობთ, რომ არის უმუშევრობა, არის სოციალური სიდუხჭირე, ეს არ ახალია და ყველამ ძალიან კარგად ვიცით. ამას გარდა უდესი პრობლემა არის დღესდღეობით ეგრეთ წოდებული არაღდგენილი სამართლიანობა. ამას გთხოვს მოსახლეობის უმეტესობა, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული კოჰაბიტაცია, როდესაც ქართულოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის გაფორმდა, ხო, ამით დარჩა უდიდესი მოსახლეობის უდიდესი ნაწილი უკმაყოფილო. იქიდან გამომდინარე, რომ ამ 9-წლიანი რეჟიმის დროს, როდესაც ხალხი იდევნებოდა, 300,000 პატიმარი ყავდა საქართველოს, ეს იყო არარს კოსმოსური ციფრები, იყო საქართველოს ხელა
პატარა ქვეყნისთვის, იმიტომ რომ 3 მილიონია ქვეყანაში, რომ 300,000 პატიმარი ყოლება შენ და ერთს გამოაცხადებ კრიმინალად, ეს იყო დიდი დანაშაული წინა ხელისუფლების და დღევანდელი ხელისუფლებისაც, რადგან არ მოხდა სათანადო შეფასება აი 9 წლიანი რეჟიმის. დღესდღეობით მე გამკვირვებია, როდესაც ბატონი გურამი საუბრობს აქ ძალადობაზე, რეპრესიებზე, ნაციონალურ მოძრაობას და ნაციონალური მოძრაობის განაყოფებს, როგორიც არის კირჩევი, ვაშაძეები, ბურჭულაძეები და ასე შემდეგ, მათ არ უნდა უკვირდეთ, როდესაც მათგან მე მიკვირს, როდესაც ზეწოლებზია საუბარი. ზეწოლა იყო ნაციონალური მოძრაობის და მიხეილ სააკაშვილის, ვანო მერაბიშვილის მმართველობის პერიოდში, როდესაც პირდაპირ ოჯახებში უვარდებოდნენ, სახლებში უვარდებოდნენ, ხალხს და აწიოკებდნენ და ატერორებდნენ. მაშინ იყო ნამდვილად ზეწოლა. დღესდღეობით, რაც მე ჩემთან პირადად, მე პირადად ხვდები უამრავ დედაქალაქის რეგიონების მოსახლეობას და არანაირი ხელშემშლელი ფაქტი მე არ შემხვედრია პირადად. ოპოზიციური პარტია, ჩვენი პარტია და მე არანაირი. ალბათ ხალხს მათ მიმართ რაღაცა პრეტენზიები აქვს და ეს სათანადო შეფასება რო არ მოხდა ამ ხელისუფლების მიერ, შეიძლება ეს იყოს მათ მიმართ აგრესია გამოწვეული აქედან გამომდინარე. ძალიან ბევრი პროექტები დაიწყო ხო სოფლის მეურნეობის მიმართულებით, სხვადასხვა მიმართულებით. რა ბერკეტს არ იყენებს დღევანდელი ხელისუფლება, რომ შევაფასოთ და რა შეგიძლიათ, რომ თქვენ შესთავაზოთ მოსახლეობას? როდესაც საუბარია იმის, რომ სოფლის მეურნეობის მიმართულები თუ არავი პროექტი დაიწყო, ნამდვილად დაიწყო ეს პროექტები, მაგრამ აი ეს არ არის საკმარისი, როდესაც მოსახლეს უბრალოდ მოხმის ვაუჩერს მიცემ, ხო, ეს საკმარისი არ არის, იმიტომ რომ იმას უამრავი რამ ჭირდება, გარდა მოხმისა, მაშინდება დათესვა, შეწამლა, კულტივაცია, უამრავი პრობლემებია სოფლის მეურნეობის მიმართულებით ამ დარგში. არ არის საკმარისი ერთჯერადი რაღაცა აქცია. აი ესეთი პუნქტები, რაღაც კოლექტივები უნდა შეიქმნას, ალბათ გამსხვილდნენ ეს ცირემიწიანი მოსახლეობა, ცოტა უნდა გამსხვილდეს რაღაცა, დახმარება უნდა მიეცეთ ერთჯერადი, მაინც გრძელვადიანი, უპროცენტოვანი, დაბალპროცენტიანი. სახელმწიფომ თუ არა იყო თავის თავზე იმის პასუხისმგებლობა, რომ სოფელს დაუბრუნდეს მოსახლეობა, დღეს უამრავი სოფელია დაცლილი. აღარ არის სოფლებში მაცხოვრებლები, აღარ არიან, არ აქვს უკვე იმის სოფლის მეურნეობაში მოღვაწეობას, ასე ვთქვათ, აზრი, იმიტომ რომ ის პროდუქტი, რომელიც საქართველოში შემოდის, მოდის, მოყავს, ქართველ გლეხს მოყავს, თურქეთიდან, ჩინეთიდან იქნება თუ მეზობელი ქვეყნებიდან შემოდის, იგივე პროდუქტი, მართალია დაბალი ხარისხის, უფრო იაფად, დაბეგვრი სისტემაც არ არის სწორად მიმართული, იმიტომ რომ არანაირი წახალისება არ ხდება ადგილობრივი წარმოების, იმიტომ რომ მეზობელი ქვეყნებიდან შემოდის გენმოდიფიცირებული, რეგულაციები არ არსებობს არანაირი, არანაირი კონტროლი არ არის ამ პროდუქტზე, რა შემოდის, რას ვიღებთ, რას ჭამთ, რას ვაძლევთ ჩვენ ბავშვებს, მოხუცებს, რითი იკვებებიან ისინი, საერთოდ ამაზე რეგულაციები არ არის. რა თქმა უნდა, უნდა დაიბეგროს ამ პროდუქციის, შემოსული პროდუქციის დაბეგვრა უნდა მოხდეს სხვანაირად, ადგილობრივი წარმოების წახალისება უნდა მოხდეს. უნდა მოხდეს გრძელვადიანი, დაბალპროცენტიანი, ან გარკვეულ პერიოდებში რაღაცა უპროცენტო კრედიტების მიცემა უნდა მოხდეს მოსახლეობის. ეს არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ამ ფულის განიავება არ უნდა მოხდეს. ეს და მოხდეს რეგულაციები, უნდა იყოს კონტროლის მექანიზმები, უნდა იყოს შექმნილი, რომ ეტაპობრივად, რაღაც ეტაპებზე რაღაცა და სახით დაფინანსებები უნდა მოხდეს. თუ სოფელს მოსახლეობა არ დაუბრუნდება, მაშინ ჩვენ ამ მდგომარეობაში ვიქნებით კიდევ დიდი ხანი. რაც თქვით, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველა კომპონენტი, მაგრამ რეალობა ის არის, რომ უკანასკნელ წლების განმავლობაში IAPIS-ის ხის პროექტიც იყო, გრანტებთან დაკავშირებით და გადასრულდა ახლა ვადა, მაგრამ გაიცემოდა. ხო, მაგრამ ამ IAPIS-ით გაწყვეტინებით. არა, გეტყვით, ასე გეტყვით, რომ შინაურები, ახლობლები, მეგობრები, მეზობლები, ნათესავები იღებენ აი ამ გრანტებს. რაც არ უნდა იჭიდაროს, უბრალოდ გლეხმა ის ვერ მოიპოვებს იმ 5000-იან დაფინანსებას და 1000 ლარიან დაფინანსებას. არა, უბრალოდ მინდა განვაგრძო დავასრულო წინადადება და მე თუ კიდევ აქტუალური იქნება თქვენთვის, მე თქვენ შეგიძლიათ კიდევ გაიმეორო. ბოთ იმის თქვა მინდა რომ არის ეს პროექტები, ანუ ნაფიქრია, ჩადებულია, მაგრამ შედეგი რა არის ის, რომ ინფორმირებულობის დონე იმდენად დაბალია მოსახლეობაში, რაიონებში, რომ დაუშვათ კი ნეპოტიზმი იქნება თუ არ ვიცი, ამის დასტური უნდა ვიქონდეს, რომ თქვათ რომ ნამდვილად ესეა, მაგრამ უფრო მეტი პრობლემა მე მგონი ის არის, რომ ინფორმა
ინფორმაცია არ მიდიოდა ამ ადამიანებამდე რაიონებში, სხვადასხვა სოფლებში, რომ მათ ისარგებლონ ამ თუნდაც გრანტის პროექტით. მათ ხშირ შემთხვევაში გრანტის არსიც ძალიან რთულია ხოლმე აღსაქმელად, იმიტომ რომ ძირითადად უფრო კრედიტებთან ასოცირდება მათთვის, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მათ იცოდნენ რა ინსტრუმენტები არსებობს, რა სახელმწიფო პროგრამები არსებობს, რომ მათ ისარგებლონ ამით და მათ შეძლონ ამით სარგებლობა. როგორ უნდა გააკეთონ ეს განაცხადი და ასე შემდეგ. ანუ როგორ არის ეკონომიკაში შრომა მიწა კაპიტალი და კიდევ არის რაც დაემატა ფაქტორი, ერთ-ერთი წარმოებული ეკონომიკური ფაქტორი, ეს არის მეწარმეობრივი უნარი და ინფორმაცია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს მეწარმეობრივი უნარის განვითარება ამ ადამიანებში, რომ მათ შეძლონ რა უფრო აქტიურად და ქმედითები იყვნენ და კონდენ ეს ინფორმაცია, კონდეთ ინფორმაცია ტექნოლოგიების შესახებ, გასაღების ბაზრების შესახებ, რა სტანდარტები არსებობს ამის შესახებ. ეხლა ძალიან ისე შეიძლება ვთქვათ, უბრალოდ აი ქიმიკატებ თქვენას ახსენთ პესტიციდები, ხო? ეს ძალიან ძალიან სენსიტიური და მნიშვნელოვანი თემაა. რომ ნახოთ რაიონებში როგორი პრობლემები აქვთ. ხშირად არის ჰაშლის ბაღებს, მაგალითად 17-ჯელ, 18-ჯელ წამოვიდნენ, უფრო მეც თუ არა, ხო? ამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, გონივრულად გამოიყენო ეს პესტიციდი. გარდა ამისა ეს პესტიციდები უნდა იყოს იმ ხარისხის, იმ ნიადაგის თვის, იმ სახეობის, იმ კულტურისთვის მისაღები. ამასაც გარკვეული კვლევა ჭირდება და არ ვიცი, ვერკავით ხელს კონტროლის სამსახური, რომ არის კონტროლი არსებობს ეს არის მათ გეტყვით, უბრალოდ არის ამ კონტროლსაც ახორციელებს შინაგან შემოსავლების სამსახურის რეესტრიც აქვს, რომელი პესტიციდები მიიღება, დასაშვები არ არის დასაშვები, მაგრამ ეს არ არის მაინც ქმედითი მექანიზმი. ის მაინც იმ შედეგს არ იძლევა, რაც უნდა მიიღოს და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ტესტირებები იმ კონკრეტულ ნიადაგზე, ანუ მაინც ვაწყდებით იმას, რომ ის მექანიზმები, რაც არის ახლა წარმოდგენილი, არ არის ეფექტიანი და ბევრად უფრო შედეგზე ორიენტირებული უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენი ბიუჯეტი, ჩვენი შემოსავალი არ არის დიდი და როდესაც მაგალითად მეწარმეობის მხარდაჭერის ყოველდღე 50 მილიონია გამოყოფილი, მნიშვნელოვანი ყოველი თეთრი დაიხარჯოს აბსოლუტურად მიზან მიმართულად, იმიტომ რომ მაგალითად გზას როდესაც ვაკეთებთ, ხო, მაგ გზის პროექტია და თუ ეს ჯდება 100,000, არ შეიძლება ეს ჯდებოდეს ამაზე დავხარჯოთ 360,000 და 30,000 სადღაც დაიკარგოს. ამიტომ ძალიან მიზნობრივად უნდა მოხდეს. აი ვიტყვი უბრალოდ ეს თემას, თუნდაც გრანტებთან დაკავშირებით. სქემა ესე, ანუ ბიუჯეტის ალუთვისებლობაზე ეს კიდე თალკე თემაა და მას თალკე შეიძლება ვიდეოთ, მაგრამ გრანტი როდესაც გაიცემოდა ეხა ყოველშვიდი წელს აღარ არის ეს 30% საშუალოდ, იმიტომ რომ მანამდე იყო 40%, 30% უჯდებოდა რეალურად სახელმწიფოს, იმიტომ რომ შუამავალი კომპანია, რომელიც ამას გასცემდა, მისი მომსახურება უშენ ძროხას ჯდებოდა და უშოთ ამ გრანტის მოცულობის 30% მაღალია, ხო, მაჩვენებელი. ამიტომ უკვე მივდივართ იქამდე, რომ ის რაც გვაქვს ნაფიქრია გაკეთებულია, მაქსიმალურად შედეგიანობა უნდა გაიზარდოს. და ასეთ დროს მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტი ადამიანი პარლამენტში, რომლებიც იქნებიან სპეციალისტები, რომლებიც შედეგზე ორიენტირებულები არიან, არც არავინ მისყავს, მაგრამ ტექნოკრატები პოლიტიკაში, მე ყოველთვის უფრო მნიშვნელოვნად მიმაჩნდა, იმიტომ რომ თუ არის ეს სისტემა, როგორ მუშაობს, ამის სრულყოფისკენ იყოს მიმართული და ძალიან კვალიფიციური ოპონირება მოხდეს. აკლია კვალიფიციური კადრები, თქვენ ასე ფიქრობთ თემაზე პარლამენტში? აკლია, ყველაფერს აკლია კვალიფიციური კადრები და ყველგან გვაკლია რეალურად და ამისათვის მიზან მიმართულად უნდა გადაიდგას ნაბიჯები, რომ შედეგები გაიზარდოს, ხო, ეფექტი უფრო მეტი დაიდოს, თორემ სხვანაირად არ გქონდა. თუნდაც მეწარმეც რო ვთქვათ, მეწამეც უნდა იყოს კვალიფიციური, რომ ან შეძლოს შექმნას ის პროდუქტი, რომელიც ზუსტად ის არის, რაზეც არის მოთხოვნა, ან თვითონ შექმნას შესაბამისი მოთხოვნა და მაშინ იქნება ის რეალიზებული. პრობლემა მართლა ძალიან ბევრია, ძალიან კომპლექსური მიდგომები აქვს, ვიცით ეს პარტია მრეწველები, ეს არის ის პარტია, რომელიც რაღაც უკვე მეორე 10 წლეულია, მათი იდეოლოგია არ შეცვლილა და კვლავ აქტუალურია, იმიტომ რომ წარმოვიდგინე, კაი, ნუ მრეწველობა შევცვალეთ რაღაც უფრო ახალი ტერმინით, ტერმოძველებული ტერმინი რო ჩავანაცვლოთ, მაგრამ შედეგი და ორიენტირი ერთია, მაგის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია, რაღაცა წინსვლა მივიღოთ. თუ არ იქნება განვითარებული წარმოება, არ იქნება ძლიერი მეწარმე, კეთილდღეობის დონე არ გაიზარდა, საშუალო ფენა ძლიერი არ ჩამოყალიბდა, უბრალოდ ეს საშუალო ფენა, შესაბამისად აი ამას ავტომატურად მოყვება დემოკრატიის ხარისხი, ხო? შესაბამისად გადაწყვეტილებები უფრო გონივრული იქნება მიღებული და საარჩევნო სისტემაც ბევრად უფრო გამართული იქნება. ბატონო გურამ, თქვენ რას იტყოდით, როგორ შეაფასებით არსებულ ვითარებას და როგორია თქვენი გრძელვადიანი ეკონომიკის მოდი? ბატონო, მოგახსენებთ, პირველ რიგში მამდულად ვერ დავტოვე ფოპასუხობ ბატონო ანჩილს. ზოგადად ჩვენ სიამოვნებს და გვიხარია
იმიტომ რომ ერთნი პარტიები და რაოდენ მამოჩერების გოძახიანი მშვიდობ ნაციონალების გარდაყოფი, მეორე გოძახიანი მშვიდობ ოცნების პროექტი. ეს ერთ რამეზე მენიშნებს მხოლოდ ამხოლოდ, რომ ყველა ძალა აბსოლუტურად მოქმედი ხელისუფლებიდან ძველით დამთავრებული და დანარჩენი კიდევ პარტიები აბსოლუტურად ყველანი ძალიან სასახად ხედავენ და თვალნათლად ხედავენ, რომ ერთადერთი ძალა ეს ვართ ჩვენ, ჩვენი ბლოკი, რომელიც 8 ოქტომბერს აუცილებლად დაასრულებს დღევანდელ რეჟიმს და მოვა ხელისუფლებაში და მასში სასახალოს მეც მე პირადად ვერაფერს ვერ ხედავ. რაც შეეხება ძალადობას, ძალადობა რა თქმა უნდა ცუდი რამ არის ბატონო არჩილ, მაგრამ ცოტა არ იყოს მეუცნაურა ის, რომ თქვენ ზანეთ, რომ თქვენს დადიხართ მოსახლეობაში და თქვენზე არანაირი ზეწოლა არ არსებობს. ან დროს ამბობთ, რომ ხელისუფლება არ ვარგა რაღაც ერთის მოფერებით მოფერებით მიდგომა არ დავინახე ამ ხელისუფლებისგან, ჩემს მიმართ ეხლა. ხო, თქვენს მიმართ მე ვათვე დაჭერილი ვიყავდი ნაციონალურ მოძრაობას, ციხეში ვიყავდი და 4 წელი პოლიტიკურ დევნილობაში ვიყავდი ბატონო გურამ და აქედან გამომდინარე ეს საკუთარი ვინარი იყო. ჩემმა საკუთარ მოოჯახმა გამოცადა რა იყო ზეწოლა, რა იყო რეპრესიები და ეს რეპრესიები მოდიოდა ნაციონალური მოძრაობისგან და ვანო მერაბიშვილისგან და მიხეილ სააკაშვილისგან. მესმის, მაგრამ რატომაც არ მახსენდება ბოლოს წელიწადში, რომ იმეს ხმა ამოიღოს ან თქვენ გამოსულებით და მოგეთქვა და ვანო მერაბიშვილი, მიხეილ სააკაშვილი პოლიტიკური დევნილები არიან თუ დამნაშავეები არიან? ამას სასამართლო გადაწყვეტს ვინ არის? არა, სასამართლო გადაწყვეტა და შეხვევაში ისე განაჩენიც გამოიტანა და თქვენი შეხედულება როგორი არის? მათ მიმართ ისინი არის სასამართლო გადაწყვეტილების განხილვის და ასე ვთქვათ განჯის უფლება არავის არ აქვს იურისტურად და სამესწაურად. სასამართლო მიუსაჯა მათ. ხო და შესაბამისად შეგვიძლია რა იმ ხელისუფლებას მოთხოვნოთ იმ ადამიანების აზრს, რომელსაც თქვენ ეფერებით. გაუკეთ საკუთარი აზრი არ არის მნიშვნელოვანი, მაშინ როდესაც სასამართლო გადაწყვეტება არსებობს რაღაცა სამმართველოში. თქვენი ლიდერები იგივე არსებობდა თქვენ სამმართველოში, როცა იყავით ვარ თქვენ. არა, მე ვერ გამასამართლა სასამართლო, იმიტომ არანაირი ფიქსირება მათ არ ქონია. ძალიან ტივად რატომაც თქვენ პარტიას ძალიან ტივად როცა ხელს უწყობს რაღაცას, რა პოზიცია აქვს თქვენ პარტიას და ვისგან ფინანსდება და ვისგან ატარებს ხელისუფლებას, რომ ვერ თქვენ ხმამაღლა ვერ ამბობ. დამნაშავეზე ვინ არის? დამნაშავე და ვინ არ არის? დამნაშავე ვინ არის? მიუხედავად სასამართლოს არ არის იგი ადამიანები ბატონო ძე. არა, დავაშვით, მე არ შემეშლა თქვენთვის არც ერთისთვის ხელი, მე მაქვს მე მგონი უფლება, იმიტომ არა ხო ჩემი პოზიცია დავაფიქსირო ყოველგვარი შეფასება ხების გარეშე მე არ გიშლი თითქოს ხმა არ მომიღია. ეს იმ ფაქტს რაც შეეხება მიდგომას, მე ძალიან კარგად ვხედავ რომ ერთი პარტიას და მეორე პარტიას საკმაოდ ლოიალურია დღევანდელი ხელისუფლებასთან მიმართებაში. მე ვეთანხმები ხალბატონს, რომ თითქმის 20 წელია რომ რეწველები არიან ასე ვთქვათ სახელისუფლებო კული იმაში რა ქვია ზემოთ აქტივტივებენ, მოიაზრებიან უმრავლესობაში ხართ ბოლო 4 წელია თქვენ წარმომადგენელი, მაგრამ ის პრობლემა, რასაც თქვენ საუბრობთ, მე არ მახსოვს, რომ ან ბატონ ზურა ტყევალაძეს, ან ბატონ გოგითოფაძეს, ან რომელიმე თქვენ წარმომადგენელს პარლამენტში ერთხელ მაინც წარმომადგენელი და ეთქვა, რომ ეს პრობლემა არის. მე მესმის რა პრობლემას არის, მე მესმის ის, რომ ხოლო და ხოლო იმითი, რომ მიწას დაუხნავთ გლეხს, ამითი ქვეყანას არ ეშველება, თავისთავად ხადია, მაგრამ თქვენ გქონდათ, თქვენს წარმომადგენელს გქონდათ ამის სრული საშუალება, რომ 4 წლის განმავლობაში ყოველდღიურად ეს ეთქვათ, რომ მისახედია ეს ყველაფერი და მე ფიქრობ, რომ მაშინ როდესაც მრეწველობის კუთხით გვაქვს პრეტენზია პარტიას, რომ ჩვენ ვართ აი ამ მიმართულების ასე ვთქვათ დამლაგებელი და შეგვიძლია ეს დავაყენოთ ფეხზე, ფიქრობ, რომ აქამდე ის პრობლემები, ის ნიუანსები, რაც არსებობს და რაც არის ის ხარვეზები, რაც იყო აქამდე, შესაძლებელი იყო რომ გამოგესწორებინათ, გეთქვათ მაინც ყოველ შემთხვევაში, მაგრამ მე არც ნათქვამი არ მახსენდება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. რაც შეეხება ჩვენს სამომავლო გეგმას. კი, რა თქმა უნდა, თქვენ როგორ ხედავთ მაშინ აი ამ პრობლემის მოგვარებას? გეტყვით, მოგახსენებთ რა. მინდა გითხრათ, რომ მხოლოდ და მხოლოდ იმითი, რომ გლეხს მოხრავთ მიწას, ამითი რა თქმა უნდა ქვეყანა წინმერწავა, ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ საქართველო უნდა ჩამოყალიბდეს მიმზიდველ ქვეყანად და ეს უნდა იყოს ედვარდი ბიზნეს ცენტრი მთელი მსოფლიოსთვის. ეს არის მარხაბი, რომელიც ჩვენ გვაქვს უკვე შემუშავებული ლონდონში, იქნა ჩვენი წარმომადგენელი წასულები, ასევე ჰონგ-კონგში, ჰონგ-კონგში წასულები, სადაც აი ამ საქმის სპეციალისტებს ერთად გაიარეს და დაიტეს და ჩვენი რამოდენიმე პროგრამა შესაბამისად ეხლა არის დამუშავების პროცესში და რამოდენიმე დღეში გვექნება აბსოლუტურად ესე ვთქვათ ნოვატორული პროგრამა, რითიც შეიძლება რომ საქართველო ნამდვილად გამოვიდეს ამ პრობლემიდან და დადგეს სწორ რელსებზე. შესაძლებელი იქნება რომ ერთ წელიწადში წელიწად ნახევარში დაახლოებით საქართველოს ეკონომიკის ზრდამ მიაღწიოს 2-ციფრიან ნიშნულს, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ დღეს შიდა პროდუქტი არის 36.5 მილიარდი დაახლოებით, შესაძლებელია რომ იმ შემთხვევაში თუ შეიქმნება და ჩვენ ეს პროექტი გვაქვს საქართველოში
შესაბამისი გამერო გარემო ბიზნესის კეთებისთვის, რომ ძალიან ბევრი უცხოელი ინვესტორი შემოვიდეს საქართველოში. ეს იქნება პირველი რიგში გადასახადების შემცირება, ეს იქნება მეორე რიგში ის, რომ სასამართლო ხელისუფლება იქნება წელგამართული და უცხოელი მოსამართლეები იქნებიან ჩართული სასამართლო სისტემაში. შესაბამისად უკვე შეუძლებელი იქნება ის, რომ ვიღაცა ვინმეს დარეკვით ზედა ჰავარი მოსამართლის თუ უზეს სასამართლო თავმჯდომარის ზარი და დარეკვით რომ შეძლოს ის, რომ რაღაცა დატოვა მიიღოს არაკანონიერი, რაც თავისთავად ცხადია ინვესტორს უკვე ამისებს იმის საშუალებას, რომ წყნარად შემოიტანოს ინვესტიცია ჩადოს და გვაქვს და გეგმა გაწერილი, რომ დაახლოებით 9 მილიარდის ინვესტიცია შემოვიდეს ყოველწლიურად საქართველოს, რაც ნიშნავს იმას, რომ ორჯერ გაიზრდება დაახლოებით შიდა პროდუქტიც, რაც ნიშნავს იმას, რომ ორჯერ გაიზრდება სამუშაო ადგილიც პირველ ეტაპზე, ორჯერ გაიზრდება იგივე პენსია და უფრო ორჯერ მეტად სწრაფად განვითარდება ქვეყანა და ორჯერ მეტი გაკეთდება კარგი თუ რამე შეიძლება გაკეთდეს. მაგრამ ორჯერ მეც არ ვიზახი იმასთან, რომ დღეს კეთდება 0, 0 გამრავლებული ორჯერ ისე 0 იქნება. არამედ მე მახსოვარ იმაზე, რომ დაიწყება საქმის კეთება და ყოველწლიურად შესაძლებელი იქნება, რომ ეს ყველაფერი გაიზარდოს ორჯერ და ქვეყანა დადგეს სწორ გზაზე, სწორ რელსებზე და ეკონომიკა განვითარდეს. შეიქმნა სამუშაო ადგილები, გაიზარდოს პენსია, აღარ არსებობდეს 80% უმუშევარი ადამიანი საქართველოში და ეს 20% ის დასაქმებულია, ხაზი მინდა გაუსვა, რომ იცოდეს მაყურებელმა, რომ ეს 20-30%-ის დაახლოებით 80% უფრო მეტი თუ არა მოდის დიდ ქალაქებზე, რაც ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად რაიონებში სრული უმუშევრობაა, გარდა იმისა, რომ გამგეობებში და საკრებულებში ვინც არიან დასაქმებულები, აი ამ ადამიანებსა და პრაქტიკულად სოფლები შეგვიძლია ვნახოთ, ძალიან ბევრი სოფელი, სადაც ერთ ადამიანსაც კი ვერ ნახავთ, რომ რომელიმე სადმე მუშაობდეს, ხოლოდ ან ხოლოდ საკუთარი შრომით, საკუთარი მიწით და რა ვიცი, 1000 რაღაცებს, არ ვიცი, ახერხებენ ეს ადამიანები, რომ ოჯახი გამოყვებონ ელემენტარულად. 9 წელი ხელისუფლებაში იყავით, ბატონო. მე ხელისუფლებაში არ ყოფილი, ბატონო შევო. ნაციონალური მოძრაობა და ნაციონალური მოძრაობაში არ ყოფილი. ჯაფარი და გენერალური დივანი იყო ნაციონალური მოძრაობაში. თქვენ მე ჩემი პარტიის ახალი გამოვიდი. ხარტა მათი იდეებს და მათ ასულს ალბათ იზიარებთ, ხო? 9 წელი იყო ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში და ბატონო, თქვენ ახლა გინდათ წასულზე ილაპარაკო და ახლა ლომავალზე სალაპარაკო. როგორ გეკადოთ ეს კომუნისტები ის არის ლოზუნგი არის არსულის ძალში რომავალი არ არსებობს. როგორ როგორ ჯაფარიძე ნახევარმოთხოვნის წერია და 2012 წელს ლოზინგი როდესაც ეცერება თუ გაღატოთ მე მახსოვს. შურა ჯაფარიძე იყო 2012 წელს გახდა ნახევარმოთხოვნის წევრი. მანამდე არ არსებობდა ჯაფარიძე პოლიტიკაში, რაც შეეხება გურამ ჩალაგაშვილს და გიორგი ვაშაძეს. ჩვენი კონკრეტული საქმიანობით ვიყავით დაკავებულები და მე მგონი ერთი არსულებოში საქმეებით ვიყავით დაკავებულები და ეს ის საქმე არის, რასაც ძიო ვაშაძე აკეთებს და ჩემოკარგულ, რომელთაც დღევანდელი ხელისუფლებაც კი ამაყობს, რასაც დაკეთებული იუსტიციის საქმეები და ასე შემდეგ. მე ჩემი სფერო მეbarad ეს იყო ენერგეტიკა და მე მგონი დღეს პრეტენზია ვერავის ვერ ექნება, რომ ჩალაგაშვილს და მის გუნდს და დანარჩენებს კიდე რომ ენერგეტიკაში არაფერი დაუკეთებას, რომ ჩვენ აკეთებს საქმეს არჩევნო კომისიაში ყოფა დაკალბებული არჩევნების რომელი 1 მაისს დამისახელეთ 2007 წელს სტრასბურგში მედათქეს როგორც გავზომარი აღარ ვარ სტრასბურგში შევხვდი. კი, მაგრამ ძველ საქმეში მეორე კიდევაც ბატონოში თუ არა, როგორ გეკადო? კარგად გადახარ, გადაწყვეტილებაში პრობლემები გაქვთ აშკარა. გადაწყვეტილებას. ეს ლეიბორისტული პარტია იყო მაშინ, ძირფას ლეიბორისტული პარტია. კი, ვიყავით მანამ შალვა ნათელაშვილი, მიშა სააკაშვილი სატელიტი გახდებოდა, მაშინ მე გახდით და ზუსტად სტრასბურგში შევდით. ჩვენ სასამართლოზე თუ მაშინ არ იყო სატელიტი სტრასბურგში. ნიცე ქავატონ თამილას. არა, მაშინ არ იყო. სასახლის საშუალება თუ შეიძლება 2008 წელს მოხდა მაშინ. შეიძლება მიიცეს საშუალება ქავატონ თამილას. და მაგის შეფლები არ ვიცი გამოვთქო ჩემ უხეშ პოზიციას ამასთან დაკავშირებით, ვიტყვი რა, აი ესეთი დებატების გამოა ჩვენი ამომრჩეული ძალიან დიდი პროცენტი, რომ ვერ იღებს გადაწყვეტილებას თუ ვის მისცეს ხმა, იმიტომ რომ დიალოგი უნდა იყოს კონსტრუქციული და შედეგზე ორიენტირებული, იმიტომ რომ ქვეყნის ინტერესები ვერვეთ უფრო მაყვადგან. ეს არ შემითვალთ პოპულიზმში. უბრალოდ მე უნდა გამოვეხმარა თქვენ, რაც თქვით აღნიშნეთ მრეწველებთან დაკავშირებით. მრეწველები არ როგორც ეს მოიაზრება როგორც ოპოზიციური პარტია და არა როგორც სახელმწიფო პარტია, უბრალოდ არა, ბოლო რიგა ბოლოსლევარს გამოვაში. თუნდაც მოქალაქე კავშირის პერიოდშიც ყოველთვის ოპოზიციურად ბრძოლობდა, რომ იყო რომ თქვენ ახლა მართო კოალიციაში არ იყავით ბოლო 4 წელი? არ მივალე ქამდე ისტორიაც მოგდივარ იქამ და არ შემოწყვეტინათ თუ მე ხوار გაწყვეტინები. აქედან მოყოლებული თქვენ ხო არ თქვით ახლა ყოველთვის იყო და სწორედ გეუბნები ყოველთვის ბრძოლობდნენ იმაზე თუნდაც საგადასახადო კოდექსის ლიბერალიზებაზე, გაუმჯობესებაზე, ნაციონალური მოძრაობის მოსვლამდე. რა შეეხება ნაციონალური მოძრაობის პერიოდში მრეწველები არ იყვნენ ნამდვილად ის პარტია, რომელსაც შეეძლო რამე შეეცვალა. თქვენ თვითონ ციცით როგორი მიდგომა იყო ნაციონალური მოძრაობის პერიოდში. შეიძლება თეორიულად ძალიან კარგი რომ მრეწველობა
წარმოება თვითონ უნდა განვითარდეს, მაგრამ ჩვენ რეალობაში არ იყო ეფექტიანი, იმიტომ რომ ბეწარმოებას ხარდაჭერა ჭირდებოდა და შედეგი იყო სახეზე, იმიტომ რომ მუშაობის თონ მაინც მაღალი და არ მახსენდება რომ კარგი და სახარბიელო მაჩვენებელი ქონდეს, მიუხედავად იმისა, რომ პერიოდში ორნიშნა იყო გეწოდებული ეკონომიკური ზრდა, ამასაც თავისი ჩაშლა აქვს თუ რატო იყო, ამაზე უბრალოდ ბევრი კამათი მოგვიწევს. რა შეეხება ბოლო 4 პერიოდს, 4 წლიან პერიოდს, ალბათ არადევნებდი თვალყურს ამ საპარლამენტო მუშაობას, ისე უბრალოდ შეგახსენებთ. თქვენ ახსენეთ გენმოდიფიცირებულ პროდუქტთან დაკავშირებით და შეგახსენებთ, რომ სწორედ მრეწველები იყვნენ, რომელ ძალიან აქტიურად მობიდებდნენ მათი ავტორობით და მათი ინიციატივით გავიდა პროექტი, რომლის მიხედვით აიგრძალა გენმოდიფიცირებული ორგანიზმების გამოყენება, ეს თუნდაც იმიტომ, რომ ჩვენი ეკოსისტემა შენარჩუნდეს, რომ თუ ის ნიშა, რაც მრეწველები თვლიან, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ბიოწარმოება წარმოიწიოს წინ, ამის საშუალება მოეცეს ქვეყანას, სხვა შემთხვევაში ამას ვერანაირად ვერ მოახერხებდით, ეს მრეწველებმა გააკეთეს, ასევე გენმოდიფიცირებულ ორგანიზმებთან დაკავშირებით, პროდუქტთან დაკავშირებით აუცილებლად მარკირების სისტემა, რაც ასევე მიიღეს მათი ინიციირებით მოხდა ამის გაკეთება, არაერთი ცვლილება იყო საგადასახადო კოდექსში დაუმთავრებელ მშენებლობასთან დაკავშირებით, ამ თუნდაც ეს ამნისტიებთან დაკავშირებით იცით თქვენ ეს თემები მოსაკრებლებზე, რომ რაღაცნაირად უფრო წამოიწიოს წინ მშენებლობა და სხვა სოციალური მიმართულებებითაც. ძალიან მნიშვნელოვანი კი წამოწევა ერთ თემას, ასე საკვებ დანამატებთან დაკავშირებით, რომელიც ვითოფაძის მიერ იქნა ინიცირებული და მიღებული პარლამენტის მიერ. აი გეტყვით, რომ 96 საკვებ დანამატია დღეს საქართველოში ნებადართული, რომელიც იწვევს სიმსივნეს და სხვა ძალიან ძიმე დაავადებებს. ეს არ არის რაღაც თემა, რომ აი იწვევს სიმსივნეს და მე ვთქვი მხოლოდ, ეს არის ევროკავშირის, კი, ეს არის ევროკავშირის მიერ დადასტურებული მეცნიერული კვლევის საფუძველზე, რომ ეს საკვებ დანამატები, აი გწოდებული ემულგატორები არის მავნე. აი ჩვენ ვიმუშავოთ ეს 96-ა დღეს, რომელიც ნებადართული იყო და ეს ნებადართულია 2001 წლიდან და ის არ შეცვლილა, დავაყენეთ ეს საკითხი, მიღებულ იქნა და მომავალი წლიდან შევა ძალაში ეს რეგულაცია, რომ აი ალბათ რატო მომავალი წლიდან და დღეს არა, შეიძლება უკვე ამ თქოს თუ ესე მავნე დღეს რო აკრძალოთ, იმიტომ რომ არ შეიძლება ბიზნეს ესეთი დარტყმა მიაყენო და დღეს ვე აუკრძალო რაღაც პროდუქციის შემოტანა, ის უნდა ადამიანის ჯანმრთელობას ხომ არა, მაგრამ 2001 წლიდან არის ეს ადამიანის ჯანმრთელობის პრობლემა. 2001-ში, 2002-ში, 2003-ში ხო იყავით ხალხო იქ 4 წლის განმავლობაში, მოდით რა თქმა უნდა, 4 წელია ხელისუფლებაშია მეწერები და ახლა გვამბობთ რომ თურმე იანვრიდან შედის რაღაცა ზალაში, რომელიც მე ხარ გაწყვეტილი. აქ ხო იმაზე არ არის ხალბატონო საუბარი, რომ იმაზე ალბათ ფაქტი. საკვებ დანამატები არავის არ აინტერესებს, მოდით შევთანხმდეთ რა. აქ საუბარი იმაზე, რომ ბრეწველება როგორ უნდა გავითარო. გლეხს ნამდვილად არ აინტერესებს. გლეხს დღეს ხო სოფელში რო ცხოვრობს, მაღაზიაში რო შედის, რაც იაფიანია იმას ყიდურობს, იმის საშუალებას თუ აქვს. ის არ ეკითხულობს იქ რა საკვებ დანამატი შედის იმაში, იმიტომ რომ საჭმელი არ აქვს ელემენტარული. ეს არ მოქმედებს ბიზნესზე. ეს მოქმედებს ბიზნესზე. უკაცრავად. მე მესმის ნაციონალურ მოძრაობას, სტატის უნებობა აბსოლუტურად უკაცრავად. ნაციონალურ მოძრაობაში მე არ ვამოწი გიხარეთ გავყევით და თქვენ თუ გონეთ რა მაგეთი რამის გადაიტანს ხოლმე ძალიან შეგხარდათ. მე სხვა რამეს გეუბნები. ისო ხუთმა ბიზნესმენმა უნდა გაიხსოს ჯიბე და მის ჯიბეს ვერ დავარტყამთ, მაგრამ ამითი მილიონობით ქართველი უნდა მოიწამლოს იანვრამდე, ცოტა არ იყოს და მე მგონი რომ არალოგიკურია რა. ბიზნესი არ არის. ბიზნესმენმა კეთილი ინებოს და შემოიტანოს ესეთი პროდუქტი, რომელიც არ არის მაგ. თუნდაც ერთსა. საბაჟოზე დაყაროს ის პროდუქტი და რა შემოტანოთ, მე იმაზე არ მაქვს საუბარი. ისო დღეს რომ ისა შეკვეთა და რომ შემო ორ კვირაში ამაზე მაქვს საუბარი. თქვენ ეს შეკვეთა ის არაფერ. შენი ის თოდე შეიძლება თქვა ცვლილება. თვეებისი ხო? არა, ეხლა სუბოლოს აი ბოლოს კომპანიაზე. ხო, ერთი თვეს რა მოყოლა, მე მგონი ორ კვირაზე მეტია, ხო? გამნიშვნელობა ხალხო, როგორ შეიძლება ის რომ ეს თქვა ხმამაღლა, რომ ბიზნესმენს ვერ დავარტყამ, მაგრამ ნუ გაუძროთ რა ხარ 2001 წლიდან ჭამ დამსაყვებს, რომ მოდით იანვრამდე კიდევ ჭამოთ. არა, იცით რას გიყვეთ ძალიან. ძალიან სახალის უბრალოდ ვიტყვი, რომ ეს არის აბსოლუტური აი არა გააზრებული და თქვენ თქვენ რასაც ამ რაღაც რეგულაციონ შემოიღო. ამისათვის რა არის საჭირო რეგულაციის შემოსაღებლად? კანონქვემდებარე აქტია შემოსაღებლად, მექანიზმია, ლაბორატორიებია, სისტემაა გასამართი, რომ ეს რეგულაცია შემოყარო 4 წელი. 4 წელიწადში მე არ მქონია მეთქი, მე არ ვიყავი და მოძრაობის წევრი და ძალიან ვთქვი. შეიძლება წახმეთ სხვა რეგულაციას. ერთი ასეთი შეკითხვა. არა, გარეგულაციაში გულა მე ჩალაგაში შემოარჩი რა და ძალიან ხო რა მათ იდეოლოგიას ხო მათ პარტიაში არ ვარ მე კიდე ერთხელ გეუბნები მე ვარ ახალი საქართველოს წარმომადგენელი და არა გირჩის
და ერთმანეთს განასხვავებთ რა. არის გუგლაშიც თუ გაქვს პრეტენზია მიზანი პანიკოსთან, თუ გაქვს უჭრაზე პრობლემა მიზანი უჭულაძესთან, თუ გაქვს ჩალაგაშვა და გერვალ და მეკითხეთ. ო, ვაშაძე. კიდე ერთხელ გეუბნებით რომ გიორგი ვაშაძე მე და კიდე ძალიან ბევრი ადამიანი ვაკეთებით ჩვენ საკუთარ საქმეს. ჩვენ არ ყავთ დაკავებულები თქვენი დაკავებით ვიღაცის დაჭერით რაღაც გაფუჭებით. ის რომ ვიღაცა ის და ვაში პარლამენტში და ამას არ მიახსენ ყურადღება, მოდით რა, ერთი რამეზე შევდავთ. რეწველები იყო ჩვენ ერთი გუნდი ვარ. დავასრულო რა, რეწველები და ოცნება არაუჩევია. იმიტომ ადამიანებს რომ მათ 4 წელი ელაპარაკათ როგორი ცუდია ნაციონალური მოძრაობა რომ მათ ელაპარაკონ დღემდე ის რაი ნაციონალური მოძრაობის დროს ეს ცვლილება არ შევიდა ნაციონალური მოძრაობა დროს არ შევიდა ცვლილება რომ არ ვარგოდა ასე ვთქვათ ამაზე მათ ხალხმა პასუხი გასცა და დაუშვა სახლში ეხლა ვილაპარაკოთ იმაზე რომელი თავობაც არის დღეს და ამ 4 წელიწადში შეაფასეთ თქვენ რომ ხართ ხელისუფლებაში მემარცხენეები შეგიძლიათ შეაფასოთ მაგრამ მე სხვა რამეს ვამბობ რა რომ რატომ ანუ ლოგიკას ვერ პოულობ რა და ვერ ხვდები ადამიანი ამბობს რომ ბიზნესს ვერ დავარტყამ და ჭამოთ მაგრამ მივიღეთ თურმე ბოლო პრენასულობაზე 4 წლის ბოლო მე 4 წლის ბოლოს ხდობაზე მაშინ თუ შეიძლება და ეს მეტყველებს დაკეთებიათ პირველივე წლის თუნდაც ბოლოს ხდობაზე და სამი ამოღებული ყოფილიყო ხო? პოლიტიკაში ბევრად უფრო შემო კარგი ადამიანი ეს ყველაფერი რა. ანუ აკცაურობ განამატებზე და არ გაინტერესებს ის რა რა უნდა დაყოთ ხელისუფლებას ამის შემდეგ. როგორ მეხმაროთ გლეხს, როგორ გავასახოთ გლეხის მიერ მოყვანილი პროდუქტი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. იცი რატომ ვერ საუბრობთ ამაზე, ვერ საუბრობთ უბრალოდ რომ, იმიტომ რომ არ გაქვთ ეს პროგრამაში. არ იცით როგორ უნდა გააკეთოთ. რეწველებს როგორ უნდა პროგრამა და რა მის აკეთებისთვის რა ხოლოდა? მე პარტიაზე მაქვს საუბარი. ხელისუფლებაში იყვნენ ისინი 4 წელს განმავლობაში, რა მის გააკეთებდნენ. ყველა ნაჩინმა სწორად დაანიშნა და ჯერისთვის არაფერი არ გაკეთდა, აი ამბობ. 100 ქარხანა აშენებულად ვერ ხედავთ ჩვენ მე რა შეიძლება ბილატონის რეწველები ხედავთ, არაფერი გაკეთებულა შემოკარგო. გარდა იმისა, რომ ადამიანები საერთოდ უფასოდ მიწის დახმის საშუალება. არაფერი გაკეთებულა. მითხარით წამოდი და მანახე ერთი საწარმო თუნდაც ერთი საწარმო აშენებული საქართველოში, რომელიც არის რომელიც ადგება გლეხს ან ადამიანებს. ერთი ცალი მანახეთ რა. კი არის. არის პროექტები, რაღაცები 5000 ლარიანი, რაღაცა ის გრანტები, რაღაცა და ფინანსები მიხდახმარება ამ ბიზნესზე და რაღაცაზე, სადაც ღებულობს აბსოლუტურად 99% ვინც აიღო, ყველარი ადამიანი, ვისაც ყავს პატრონი სოფლის მეურნეობის სამინისტროში, პარლამენტში, მთავრობაში, გამგეობაში, იქ. მანახეთ ერთი უბრალო რიგითი ადამიანი, ერთი თუნდაც, რომელმაც დაწერა პროექტი, შეიტანა, დაუფინანსა და მან ბიზნესი აწყო. ერთი მაინც მანახეთ. მე მაინტერესებს, ერთი სოფელში გაჩვენებთ ახალგაზრდა ქალბატონს, ასაკოვან ქალბატონს, რომელზეც მატყლის საჩეშეა. კი, არა, ახალგაზრდა ქალბატონს, მე მიშალა მაპეტი. ვიე კიდევ პატრონიანი იქნება ჩემო კარგ ადამიანო რა ყველას პატრონი ყავს ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი დაწერა რაღაცული პროექტი და ლარი ვერ მიიღო დაფინანსება ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი თუნდაც ჩემ რეგიონში ძალიან ბევრი ვიცი დაწერეს და ვერ მიიღეს ვერაფერი მაგრამ ისაც ყავდა პატრონი ვინც არის იქ რაღაც გამგებლის მოადგილის რა ქვია ნათლული იმისი ნათლია ბიძაშვილი დედაშვილი მამინაშვილი სულ ყველა ამით რამოდენიმეა სულ ჯამში 2 თუ 3 წელი ეგეთი მაგრამ პატრონიანმა რა თქმა უნდა აიღო ეს რაღაც 5000 ლარი, ვიღაცა მაინც 8000 ლარი და ვიღაცა 15000 ლარი. ერთი 5000 ლარიანი პროექტით გლეხს რო ვაფინანსებთ ხო და ბიზნეს აკეთებს, ვერ ავაშენებ ქვეყანას ჩემო კარგი ადამიანო რა. მიზანი მართული უნდა იყოს და დაგვიწყოთ. აი, მინდა ჩაგეკითხოთ ზუსტად ეს მინდა ჩაგეკითხოთ თქვენს ნიერ შემოშავებულ მოდელზე. ანუ თქვენ ახსენეთ რომ უცხოური კაპიტალი უნდა ჩაიდოს, ხო? ხო, დავუცხადე. სახელმწიფო ამ შემთხვევაში რა როლს თამაშობს? ანუ მხოლოდ და მხოლოდ კანონ პროექტების სახელმწიფო რა თამაშობს ძალო? სახელმწიფო შექმნის მიმზიდველ გარემოს ქვეყანაში საქართველო უნდა გახდეს ცენტრი ბიზნესის კეთების გადასახადების შემცირება სასამართლო სისტემის ასე ვთქვათ ფეხზე დაყენება და ის რომ არავის აღარ ეხება შიში იმისი რომ სასამ თუ ვინმე ვიღაცას ხონებას წაართვის რომ სასამართლოთი ვეღარ დაიბრუნოს იმიტომ რომ არც ერთი უცხოელი მოსამართლე ინგლისიდან ჩამოყვანდა ასე შემდეგ რა თქმა უნდა ამაზე ხელს არ მოაწერს ის რომ პირდაპირ იხსნება კარი თქვენ შეურაცხყოფას აყენებთ სახელმწიფოს ეხლა ამ წუთას გურამ არ შეიძლება ეს დავასრულებ და სახელმწიფო გახსოვთ ვეღნის მოსამართლეზე საუბრობ და დღევანდელი ხელისუფლებას კი ამბობს იმას რომ სასამართლო სისტემა არის პრობლემა ფორმები ნაგავატა ვენდოთ ვენდოთ იმ სასამართლოს ვენდოთ სადაც არის რუსი ზე სასამართლოს ვერენდოთ ჩვენი საქმე ჩვენა ვაკეთოთ და ჩვენი თავი ჩვენ უკავით ჩვენი არ გოდეს რა აი ამაზე ძალიან ხოც რა ეხლა რუსი ზე სასამართლოს თუ გიჩემიათ ხო რამე ხმას მიიღებს თქვენი პარტია დავინახავ რა არჩევნებზე 8 ოქტომბერს სასამართლოს სისტემა წელში გამართული რა თავარია საერთოდ სასამართლოს ყარები გაიხსნება პირდაპირ და აღარ იქნება აუცილებელი რაღაცა იქ სპეციალური მემორანდუმი იყოს გაფორმებული და ასე შემდეგ ნებისმიერ ადამიანს შეეძლება რომ მისი ინტერესი მისი საკუთარი ასე ვთქვათ
თავი დაიცვას საბჭოთა საბჭოში და მე მგონი აქ უკვე წერტილი დასმულია რომ იქ რაიმე სხვა სახის რომ რაღაცა სხვა რომ მოხდეს შეუძლებელი და გამორიცხულია. ამას მოყვება ის რომ ძალიან დიდი რეკლამა უნდა გაუწიოთ საქართველოს და საქართველოსში შექმნილ ბიზნეს გარემოს მთელ მსოფლიოში და ეს იქნება მიმზიდველი. ენერგეტიკის კუთხით საქართველოს შეუძლია თუ სწორად მიმართული იქნება ეს ყველაფერი ენერგეტიკის კუთხით მხოლოდ ენერგეტიკის საუბარი საქართველოს შეუძლია რომ გახდეს რამოდენიმე წლის შემდეგ დასავლეთ ევროპისთვის ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი ელექტროენერგიის მიწოდების კუთხით. ეს ძალიან მარტივია, არსებული უკვე შესწავლილი ჰიდრორესურსიდან გამომდინარე და არაფერ ჰიდრორესურსიდან გამომდინარე. და კიდევ უამრავი რაღაც რამ არსებობს ამისთვის. არსებობს სოფლის მეურნეობის პროექტები, რომლის საშუალებითაც ჩვენ შევძლებთ, რომ ძალიან ბევრგან შევკრათ პატარ-პატარა საწარმოები, სადაც დასაქმდება რამოდენიმე ადამიანი, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, გლეხი, რომელიც მოიყვანს ნებისმიერი სახის ხილი იქნება ეს თუ ასე ვთქვათ, ბოსტნეული იქნება რაც არ უნდა იყოს, რომ მის ბოსტნეულს ექნება ფასი. აქ იქნება მთავარი ის, რომ პირველ რიგში ქართულ ნაწარმს მიენიჭება ოპერატესობა და მეორე სხვას დანარჩენს და ასე შემდეგ, თორე ნებისმიერ შემთხვევაში უხარისხო შემოტანა, როგორც წეგან ბატონო მაშინა ბძანა და ვეთახმები, თურქეთიდან იქნება თუ საიდან არ უნდა იყოს უხარისხო ეს ბოსტნეული თუ რაც არ უნდა იყოს ხილი, თავისთავად ხადია, მისი ფასი არის დაბალი, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა, როგორც ვეძახით ხოლმე, ეს გლეხურად პლასმასის რაღაც, ისე ვუყურებთ, რომელიც ადამიანი ყიდულობს და ჭამს, იმიტომ რომ ნუ რაღაც გამოვალ მდგომარეობაში არის სამარაო. საქართველოსთან პამიდორი გადის თუ. ხო, ამას უნდა მოწოთ უპირატესობა, ეს უნდა ეს ყველაფერი დასავლეთ რაც იქნება, ანუ დაიხვეწება და დაალაგდება და ქართველი გლეხის მიერ მიღებული პროდუქცია იქნება პირველ ადგილზე, იქნება უფრო მეტად ხარესხიანი, ექნება ხელშეწყობა და რაც თავად კიდე ერთხელ ვიმეორებ, ყველა გლეხს ეცოდინება ის, რომ მის მიერ მოყვანილი პროდუქტი არ ექნება გადასაყრელი, ასე ვთქვათ, თემაში ნაგვის ურნაში, რომ მის მიერ თავისთავად ხდება გასაღების ბაზის პრობლემა არ იქნება და ეს იქნება არის ერთ-ერთი წინაპირობა იმისი, რომ ადამიანები დაუბრუნდებიან სოფელს. მანამ სანამ საქართველოს ხელისუფალი ვერ მიხვდება და არის სწავლის რომ და ვერ მივა ამ დონემდე, რომ სოფლის გარეშე ქალაქის არსებობა არის შეუძლებელი, მანამდე ქვეყანას არაშველება არაფერი. ასე რომ აი ამ პროექტით სწორედ ჩვენ შევდეთ, რომ განვითარდეს სოფელი და არა მხოლოდ სოფლის მეურნეობა, სოფელი უნდა განვითარდეს. ის სოფლის მაცხოვრები, რომელიც ცხოვრობდა წლების წინ და იქ აქვს თავისი ძირი, ოჯახი, სახლი, კარი, დაუბრუნდება იმ სოფლებს, მაშინ ეცოდნება, რომ მის შრომას ექნება შედეგი, გამოიგებს ნაყოფს და შესაბამისად ექნება შემოსავალი და არ იქნება დამოკიდებული იმაზე, რომ როგორ ხასიათზე გაიგუზებს დილით გამგებელი და მისცემს თუ არა მას წელიწადში ერთხელ რაღაც 100-ლარიან თუ 150-ლარიან დახმარებას და ვის მიაგზავნის მანამდე თხოვნით, რომ იქნება დაუჩხაროს და იქნება საერთოდ მისცეს ეს დახმარება. კიდევ ბატონ არჩილს მისცემ შემთხვევაში საშუალება, რომ თავისი პოზიცია დააფიქსიროს სამთან დაკავშირებით და კიდევ ერთი კითხვა მაქვს თქვენთან მიმართებაში. თქვენ პროგრამაში გაწერილია ასეთი ფრაზა, ასეთი პუნქტი, რომ ბიუჯეტში განისაზღვრება თანხა უმუშევრობის კომპენსაციისთვის. აი როგორ ხედავთ ამ ყველაფრის მოგვარებას, აი რა რეგულაციებით და როდესაც საქართველოში აგერ წეგან საუბრობდით, რომ 70-80% არის უმუშევარი, ჩვენ რას ვეუბნებით? ამ ხალხს გასაგებია პენსიონერს რაღაცა პენსიას ვაძლევთ და რაღაცა ეს პენსია არ არის, ეს არის შემწეობა უბრალოდ, რაღაცა აი საარსებო მინიმუმსაც ვერ დავარქვევ, შემწეობას დავარქვევ, უბრალოდ რაღაცა მოწყალება გაიგო ხელისუფლებამ და ეს გადაუხადა იმ დღევანდელი პენსიით. პენსიონერმა იცხოვროს და თვიდან თვემდე თავი შეინახოს, ეს არის სასაცილო უბრალოდ, იმიტომ რომ 180 ლარია დღეისობით პენსია და დღეში 6 ლარად პენსიონერი ნამდვილად ვერ იცხოვრებს, მინდა გითხრათ რა, და ვერც პენსიონერი და ვერც ვერ არის აბსოლუტურად. ეს არის უბრალოდ შემწეობა და მეტი არაფერი. რას ვეუბნები ჩვენ ამ ადამიანებს? რისკენ უბიცკებთ? არის შრომის უნარიანი, სურვილი გააჩნია რომ იმუშაოს, მაგრამ სამუშაო არ არის. რას ვეუბნებით იმ ახალგაზრდა ოჯახებს, რომელსაც შემოსავალი არ აქვს? არანაირი შემოსავალი არ აქვს, ან და მისი შემოსავალი არის დაახლოებით, თქვა წლიური, თქვა 2000 ლარზე ნაკლები, 3000 ლარზე ნაკლები. მე იმას არ ვამბობ, რომ ვისაც რაღაცა 5000 და 10000 ეს რეგულაციები უნდა მოხდეს კანონის საფუძველზე. ელექტროენერგიის, გაზის, საფასური წყლის საფასური რითი გადაიხადოს მან? თუ კრიმინალისკენ უბიძგებთ ამ ხალხს, ჩვენ მივდივართ ევროპისკენ, ჩვენ გვინდა რომ გავხდეთ ევროპული ოჯახის წევრები, ხო? მე ვერ დამისახელებ ვერც ერთ ევროპულ ქვეყანას, სადაც უმუშევარი არიღებდეს რაღაცა ტიპის შემწეობას. მას რა თქმა უნდა ელექტროენერგიაც სახელმწიფო ხარჯზეა გადახდილი, წყლის და გაზის საფასურიც
პლუს დამატებით ამას თან იღებს ბინის ქირასაც თუ მას საკუთრებაში ბინა არა აქვს და შემწეობასაც რომ მან სათანადო კალორიები და საკვები მიიღოს. აქედან გამომდინარე ჩვენ თუ გვინდა და მივდივართ სწრაფი ნაბიჯებით ევროპისკენ, მაშინ ნუ უბიძგებთ აი ხალხს ვისაც არ აქვს დღეს სამსახური და მივცეთ რაღაცა შემწეობა, თუნდაც კომუნალური გადასახდელის ვაუჩერი მაინც მივცეთ რაღაცა თანხის. იმიტომ რომ როდესაც შვილს ნატურას ვერ აუნთებს, განათლებას ვერ მიცემს, ხო? ესეთი ოჯახების ამწუხაროდ მერე ინგრევა, უამრავი სტატისტიკური მონაცემებია, რომ ზუსტად აი პრობლემების გამო, იმ პრობლემების გამო, რომ ოჯახებს აქვთ აღურაცხელი პრობლემები, დღეს ახალგაზრდა ოჯახები თავიანთავის ვეღარ ინარჩუნებენ და უამრავი ოჯახი. რა თქმა უნდა, ამის გაკეთება და თანხების გამონახვა შეიძლება, უამრავი საშუალება ბიუჯეტში ამისი, თუნდაც ეს. არის თუ არა ზოგადად ეს დანამატები, გაბერილი შტატები, შტატები გაბერილი, რა თქმა უნდა. ეს შტატები ეყოფა იმას, რომ დაუშვათ მოსახლეობის რამდენი პროცენტია ძალიან მაღალი. არა, არ ვიცი, უბრალოდ გეკითხები. არის რეალურად უნდა ნამდვილად, როდესაც ხელისუფლება, მანამ ხელისუფლებაში მოდიან ძალიან დიდ დაპირებებს იძლევიან ხოლმე და როგორც კი ხელისუფლებაში და რბილ სავარძლებში ჯდებიან, ორ-ორ კარებს მიეხურავენ ხოლმე და აღარ აინტერესებს და აღარ ადარდებს ხალხის ბედი არავის. აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ არ ვიფიქრეთ ჩვენს მოსახლეობაზე, ჩვენ თუ არ მივხედეთ ჩვენს ახალგაზრდა ოჯახებს, ჩვენს უმუშევრებს, დიდი სურვილი გამოჩნია მაგალითად მე დრო ვიმუშაო, აი სად ვიმუშაო? მითხარით, დამასაქმეთ, დაнахმავარ, ყველანაირ გადამზადებას გავივლი. ხო, დაარსდა რა, შეიქმნა რაღაცა პროფესიული გადამზადების ცენტრები, შექმნეს და რაღაცეები ამის მოთხოვნა ჩვენიც იყო, რა თქმა უნდა, და ყურად იყო ამ ხელისუფლებამ და მივიდა მათ გონებამდეც, რომ ესენი უნდა გაკეთდეს, რა თქმა უნდა, პროფესიული გადამზადებები ხდება, მაგრამ ვერ შეულობენ. დასაქმების ბირჟაზე ვერ შეულობენ ჩემთვის სამსახურს. რისკი მიბიძგებს, ანუ მე არც შუქი უნდა მქონდეს, არც გაზი უნდა მქონდეს, არც წყალი უნდა მქონდეს, წყლის გადაუხდელობის გამო წყალსაც ჩაგიჭრიათ, გასაც ჩაგიჭრიათ, დენსაც ჩაგიჭრიათ, ხო? საიტკენ უბიძგებთ, მაშინ ჩვენ ერთ თუ 70% ჩვენი მოსახლეობის უმუშევარია და შემოსავლის გარეშეა. მაშინ რას შეუბნები? დიახ, აი ამ პრობლემის წინაშე დგას, მე მგონი 20 წელზე მეტია, ხო, უკვე საქართველოს მოსახლეობა და აი რა გამოსავალს ხედავთ თქვენ? დაახშირად ტელევიზიითაც ყველგან პრობლემის იდენტიფიცირება საქმეს რა თქმა უნდა არ შველის. როდესაც ვამბობთ რომ აი ეს პრობლემა, ეს პრობლემა, ეს არ ნიშნავს გადაწყვეტა, ძალიან კარგად ჟღერს და სოფო ხარდაჭერა უნდა ყოველს პროგრამაში ეს უწერია და ყველა ამ თემაზე წინ წამოწევს, მაგრამ როგორ მოხდება ეს? ეს არის სწორედ თემა, ხო? რა გზას თავაზობს ბინარი და ვის შეუძლია ამის გაკეთება? ძალიან ადვილია ვთქვათ რომ ისიც უნდა დაбеხმაროთ, უპირატესობა უნდა მიენიჭოს ადგილობრივ წარმოებას. აი როგორ კარგად ჟღერს, რა თქმა უნდა, წინას არჩევნო ძალიან კარგია, მაგრამ როგორ ვაკეთებთ ამას, ხო? ეს არის მნიშვნელოვანი, ზურსათის უნებლობის კონტროლი, რომელიც აი წლების განმავლობაში ჩამოიშალა, წლების განმავლობაში ჩამოიშალა. საბაჟო რეგულაციას ესე ტარიფებს ჩვენ ვერ შემოვიღოთ, იმიტომ რომ ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციის წევრები ვარ და გვაქვალდებულებები სატარიფო რეგულაციებს იმას ვერ ავწევთ. თან ამას გარდა კიდე მეზობელ ქვეყნებთან თითქმის ყველასთან თავისუფალი ეკონომიკური სამაჭრო ურთიერთობები აქვს. ანუ არანაირად არ იბეგრება, ხო? არის სხვა თემა. რა თქმა უნდა, თქვენ რო ნახოთ თურქეთთან როგორი შეთანხმება გვაქვს, ქარის ძალიან ბევრი კომპონენტი და შეიძლება და ჩვენთვის უფრო ხალხს, მაგრამ თემა მოსახლეობისთვის რომ განმარტოს თუნდაც დავშვათ რა შეთანხმება გვაქვს თურქეთთან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის ის, ანუ თქვენთვის შეიძლება დაბეგურის გარეშე შემოდის უამრავი პროდუქტი, არანაირად არ იბეგრება. არანაირი საბაჟო გადასახდელს და მოსაკრებელს არ იხდის თურქეთიდან შემოსული უხარისხო ნაწარმის გამო. საბაჟოში ბიუჯეტში 1/3 არ შეგვიძლია. არა, სხვანაირად დავსვათ, მოდით უფრო კიდე სწორად დავსვათ საკითხი. თავისუფალი საბაჟო შეთანხმება რას ნიშნავს, როდესაც თანხდებიან რომ ტარიფის გარეშე ცვლიან ერთმანეთის პროდუქციას, ექსპორტ გულისხმობ, მაგრამ იქ არის ამოღების ოქმებს რომ ეძახიან, ვამბობ რომ მე ამ ნაწილში ვიცავ ჩვენ ბაზარს, ის ამბობს რომ მე ამ ნაწილში ვიცავ ბაზარს. აი სწორედ როგორი იყო ეს შეთანხმება, რამდენად
თქვენ ჩვენი პრიორიტეტები სწორედ განსაზღვრეთ და დავითავით ბაზარი, აი ეგ არის მნიშვნელოვანი. და რაც შეეხება უხარისხოს, რა თქმა უნდა, იქ არ აღიქმება ხარისხენი თუ არ არის უხარისხო. უხარისხო პროდუქტის შემოტანა აღკვეთა, ეს არის უკვე სურსათის უგნებლობის კონტროლი. ანუ ეს არ ნიშნავს, რომ შენ აუცილებლად უნდა ვაკონტროლო, რომ იმპორტი შევზღუდოთ, იმპორტს კი არ ზღუდავ, არამედ ხარისხი, ელემენტარული ხარისხი, რაც უნდა იყოს, ის სტანდარტი უნდა იყოს და აუცილებლად, ეს არის უბრალოდ აუცილებლობა. ეს არ ნიშნავს, ის ხშირად არის ხოლმე ლიბერალური მიდგომები მიიჩნევიან ესე, რომ იცით აუცილებლად ეს ნიშნავს შეზღუდვას, ეს ეკონომიკურ ზდას შეაფერხებს და ასე შემდეგ. თუმცა ყველა ქვეყანა იცავს თავის ბაზარს ამ ნაწილში, ეს არის უფრო ჯანმრთელობის დაცვა და არა მხოლოდ ბაზრის დაცვა და თანაბარ პირობებში ჩაყენება ადგილობრივი წარმოების და შემოტანილი პროდუქციის, ხო? კიდევ არსებობს რეგულაცია, რომელიც აი მრეწველებმაც ასევე პროექტი შემუშავებულია და ინიცირება უნდა გაკეთებულიყო და ალბათ უახლოეს პერიოდში იქნება ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები. ეს არის ანტიდემპინგის შესახებ. იცით ეს რას ნიშნავს? უბრალოდ მოკლედ განმარტავ. ანტიდემპინგი ნიშნავს, რომ შესაძლოა რომელიმე სახელმწიფოს შემოაქვს პროდუქცია, წარმოებას შემოაქვს საქართველოში და უშუალოდ თავის თვითღირებულებაზე ნაკლებ ფასად რისთვის აკეთებენ ამას? ამას იმისთვის აკეთებენ, რომ ბაზარი დაიპყრონ, ანუ აქვს ადგილობრივი წარმოება და უშუალოდ გაკოტრდეს და ასე შემდეგ და შემდგომ უკვე აწევს ფას იმ ღირებულებაზე, რაც მისთვის მისაღებია. ამას ქვია ანტიდემპინგი, აი ამას ქვია დემპინგი და ამისათვის უნდა შემოღებულიქნას კანონი. რომ ეს გეტყვით, ჩვენ უცად ვაჭრობის სოფლიო ორგანიზაციის წევრი ქვეყანა გავხდით, ალბათ ვალდებულება, რომ აი ესეთ კანონს და ესეთ რეგულაციას, ამ ესეთ რეგულაციას, ესეთ ნორმებს შემოვიღებთ და აუქმნალოთ, იმ შემთხვევაში თუ გვექნება კანონი, კანონმდებლობა და გვექნება ეს გამართული სისტემა. დღემდე არ ყოფილა ამ კანონი და უკვე ერთი წელია, უბრალოდ უკვე ორი წელია პრინციპში ძალიან აქტიურად მიდის ამის განხილვა და ყველანაირად მზად არის სიტუაცია იმისთვის, რომ ეს კანონი მიღებულ იქნას. პარლამენტში ჰქონდა ჩვენ 6 თვისნი შემოვიდან ეს კანონ პროექტი, რომელიც არეგულირებდა დასაქმებელსა და დასაქმებულ შორის შრომითი კოდექსში სოლიდარობა მეშახტეებს, ესე დავარქვით ამ კანონ პროექტს, რომ ყოფილიყო ხელშეკრულებები დადებული ისეთი დასაქმებელსა და დასაქმებულ შორის დადებული, რომელიც ხო გაათანაბრებდა მაინც და არ იქნებოდნენ დღეს დასაქმებულები მონურ მდგომარეობაში და პარლამენტში კომიტეზე ჩვენ ხო 6 დეპუტატის მხარდაჭერა იყო საკმარისი და ის ვერ მოიძიეთ, რომ მოსახლეობისთვის ის შეღავათი მაინც გაეკეთებინათ, რომ ვინც დასაქმებულია, მათი ინტერესები გაეტარებინათ, რომ 12 საათი და 14 საათი, როდესაც ადამიანი მუშაობს და დასაქმებულია და დღის განმავლობაში 24 საათის განმავლობაში 14 საათი რომ სამსახურში იმყოფება, მას სხვა ანაზღაურება ჭირდება და ეს კანონით უნდა დარეგულირდეს და ამას ვერ მივახციეთ. 25 წელია დამოუკიდებელია საქართველო. მაგას გვეუბნებიან, რომ ბიზნესს დაარტყავსო. მაშინ ხალხს რო არტყავს, ხალხზე ვინ უნდა იფიქროს? ხელისუფლებამ თუ ხალხმა? მაშინ ხალხი გადაწყვეტს 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ვის დაუჭიროს მხარი? ერთი კითხვა მინდა დაგისვათ თქვენ. მუშახელი ვიცით რომ ყავს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაუსაქმებელია ხომ საქართველოში. მიწა გვაქვს. რატომ არის აუცილებელი რომ შემოვიტანოთ და უშუალოდ ხო იგივე ბოსტნეული ხილი? არ ვიცი, რაშია პრობლემა. თვითკმარი სახელმწიფო ნამდვილად არ ავართ და ეხლა ყველა პროდუქტი რომ მოვიყვანოთ ჩვენ ნამდვილად ვერც ტერიტორია ვერ გვეყოფა და არ არის ნამდვილად საქართველოს იმ ხელა გრანდიოზული მიწების პრობლემა. ანუ არ ყოფნის, არ ყოფნის. ხო, რა თქმა უნდა, არ ეყოფა და არ ყოფნის, მაგრამ რაც მოდის, რაც მოყავს და რისი რესურსიც გააჩნია, იმას ფასი არ აქვს. წეგან იყო საუბარი, რომ აი დაბალი ფასით შემოავთ, უხარისხო შემოდის, ამის მექანიზმი არ არსებობს, მაგრამ საბაჟო ტარიფი არ არის. ანუ მე შემოვიდან უხარისხოს, დავიპყრობ ბაზარს, იმ გლეხს, იმ მეურნეს, მეწარმეს გავუკროთ ინტერეს, რომ მან აწარმოოს. აი ეს მოხდა, დაინგრა სოფლის მეურნეობის სფერო მთლიანად საქართველოში, აი ამ წლების, აი ესეთი მიდგომებით, რომ ფართოდ გავუგეთ ჩვენ კარების უყელას, რაღაცა რეგულაციები მოხსენით, ყველანაირი, აბსოლუტურად დღეს სახელმწიფოში არანაირი რეგულაციები, არც მედიკამენტებზე, არც შხამქიმიკატებზე, როგორც წერა თქვენ ამბობთ, აი არაფერზე რეგულაციები არ არსებობს. კანონში წერია ვითომ, მაგრამ ეს კანონი ვინ უნდა აღასრულოს, ეს კაცს შუა არ იცის. ბატონო გურამ, თქვენ რომ გითხრათ, რა არის რეალური პრობლემა იმისა, რომ დავშვათ მეზობელი ქვეყნებიდან შემოგვაქვს? რეალური პრობლემა არის ის, რომ სახელმწიფო მხრიდან გლეხს არ აქვს არანაირი დახმარება. რეალური პრობლემა არის ის, რომ გლეხს არ აქვს არანაირი გარანტია იმისა, რომ მისი მოყვანილი პროდუქტი არ დარჩება გაუსაღებელი და არ ნახავს უფრო მეტ ხარჯს. რეალურად არის ის პრობლემა, რომ სახელმწიფოს არ აინტერესებს და არ ადარდებს, როგორ ცხოვრობს სოფელში ადამიანი. მარტივ მაგალითს მოგვიყვანთ,
პრემიერმა ჩოხატაურში ლანჩხუთში და უზურგეთში გადადინა მაჟორიტარობის კანდიდატები. პრემიერი გამოვიდა წარდგინებისას და თქვა, რომ გურიაში უნდა ამაღორძინონ ჩაის კულტურა, იმიტომ რომ უდიდგანვე გურია ჩაით იყო განთქმული. არავის არც თვითონ თავად უკითხავს ეტყობა და არავინ არ უთხრა ამ ადამიანს, რომ ჩაის კულტურა გურიაში ოცე იყო აღორძინებული, ეს იყო კომუნისტების დროს, მაშინ იყო ასეულობით და ათასობით გექტარი მიწა, რომელიც იყო სახელმწიფოს ეგრევე კოლმეურნეობის, რომელიც დღეს არის დანაწილებული ხალხო და ჩოლობთ ადამიანებს. გადაეცა თავის დროზე, ეს იყო ერთ-ერთი შემოდაზის დროინდელი წინა საარჩევნო, რაც მაშინ ის იყო, რომ დაურიგა რაღაც დაუნაწერა სპეციები და მოიპოვა ხმები, მერე კიდე რაღაცა მსგავსი. ეხლა ამ ადამიანებს ამიწაზე ზოგან სახლი და ზოგან რაღაცა ზოგან რაღაცას თხილი აქვს. ანუ უბრალოდ ელემენტარულად არც აუხსნეს ამ ადამიანს, რომ ისეთ გურიაში შეიძლება თავიდან ბოლომდე 10-15 ჰექტარი მიწა მოიძიო, რომელიც არავის შეიძლება დაყიდული და სახელმწიფო საკუთრებაში და 15 ჰექტარზე მოყვანილი ჩაით, რა ვთქვათ, გურიას ვერ აღორძინებს და ვერაფერს ვერ ვიზამს გავს ამას, ნუ მე მგონი საუბარი ზედმეტია. ერთი ყველაზე მწვავე საკითხი, მე ასე ვფიქრობ, ბოლო კითხვა და აღარ დაგღლით, ეს არის ჩვენი ოკუპაციის საკითხი, ჩვენი 20% კონკრეტული ხედვები, გზები თუ გესახებათ რაიმე თქვენ პოლიტიკურ პარტიებს, გაერთიანებებს, რა მექანიზმით შესაძლებელია რომ დავიბრუნოთ, ან საერთოდ არის თუ არა შესაძლებელი რომ ოდესმე საქართველომ დაიბრუნოს თავისი 20%? არასდროს თქვა, არასდროს შესაძლებელი რო არიგოს, ნამდვილად არ ვიტყოდით ჩვენ, რომ დღეს ის არის ოკუპირებული საქართველოს ტერიტორიების 20%, სწორედ წინა ხელისუფლების გაუაზრებელმა ქმედებებმა მანამდეც ოკუპირებული იყო, რა თქმა უნდა, ის ტერიტორიები, მაგრამ არ იყო მანამდე აღიარებული რუსეთის მიერ და რამოდენიმე დიდად მნიშვნელოვანი სახელმწიფოს მიერ, არამნიშვნელოვანი სახელმწიფოს მიერ არის ეს ტერიტორიები აღიარებული. გვერდზე სამეზობლოში უკვე სამეზობლოთი ჩათვალა რუსეთმა, რომ ის არის ჩვენი სამეზობლო. ეს რიტორიკა, იარაღის ჩხრიალი უნდა შეწყდეს, რა თქმა უნდა, ძალით და ძალისმიერი მეთოდებით გამორიცხულია. რა თქმა უნდა, ურთიერთობები უნდა აღდგეს ჩვენთან, რუსეთთან და აფხაზებთან. პირველ რიგში ამით უნდა დავიწყოთ ურთიერთობების აღდგენით და არა რაღაცა ბარიკადების მშენებლობით, რაც მიხეილ სააკაშვილმა პირველი რაც გააკეთა ხელისუფლებაში მოვიდა, ერმენეთის ბაზარი დააკეტა, რომელმა ფასრობამაც ერები და მოსისხლე მტრები, ოჯახები, მეზობლები, მეგობრები ხო ისევ დაახლოვა, ქორწილებში ეპატიჟებოდნენ და გასვენებაში სამძიმარს უცხადებდნენ უკვე ეს ადამიანები, ისეთ თავისუფალი მიმოსვლა ხდებოდა. ანუ ეს ეკონომიკური ურთიერთობები, რაც იყო, ვიღაცა შაქარს ყიდიდა, ვიღაცა მარილს აძლევდა, ვიღაცას კარაკი გადაქონდა, ვიღაცას ეს, აი ეს ურთიერთობები, აი ეს ბიზნეს ურთიერთობები, პატარა ბიზნეს ურთიერთობებით ხალხი დაახლოვდა. ჩვენ თუ ყველაფერს მოუსმოთ, მათ აქეთ ჩამოსასვლელ, ეს რა თქმა უნდა, აი ჯანდაცვის პროგრამა წეგან აღნიშნე, რომ კარგია, იმიტომ რომ უამრავი აფხაზი და ოსი დღეს საქართველოს პასპორტს იბრუნებს, იმიტომ რომ ამ პასპორტით მან შეუძლია უფასოდ იმკურნალოს, ოპერაცია გაიკეთოს, ცე ჰეპატიტით იმკურნალოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კარგია, დაახლოებისთვის, რა თქმა უნდა, ჩვენ თუ დავიწყებთ იმის სახებას, რომ აკავაშენებთ ბაზებს, არ დავდგავთ რაკეტებს, პოლიმინოტებს, მოგიშვერთ და აი თუ ჩვენ შემომივარდები, მე გესვრი ხო? არანაირ სროლაზე არ უნდა კონდეს ლაპარაკი. ჩვენ არავის არ უნდა ვესროლოთ, ჩვენ უნდა სიყვარული ვაჩუქოთ, სიყვარული უნდა ვესროლოთ ჩვენ ძმებს, ოსებს და აფხაზებს. ამის მიერ არის. უამრავი გზავნილი იყო, რა თქმა უნდა, ეხლა პოლიტიკაში ისეთი რაღაცა არის, რომ არ შეიძლება ვიღაცას რაღაცა სიტყვებზე ენტო მხოლოდ და მხოლოდ, მაგრამ თუ არ ცადე, მაშინ რა გამოვა? ჩვენ თუ რუსეთს არ დაველაპარაკეთ, თუ ამ იმპერიას არ დაუწყეთ საუბარი, ხო? აბა ვინ დაგვიბრუნებს მაშინ ტერიტორიებს? უამრავი მესიჯი იყო გამოგზავნილი რუსეთიდანაც, მაგრამ რა სამწუხაროდ დღევანდელმა ხელისუფლებამ ეს ყურად ვერ იღო, ვერ გაბედა, ვერ გარისკა. ვიღაცამ რაღაცა არ წამოაძახოს, ვიღაცამ პუტინისტი არ უწოდოს, ვიღაცამ რუსეთუმი არ დაუძახოს, აქედან გამომდინარე ვერც ერთმა ვერ გაბედა, ვერც პრეზიდენტმა, ვერც ერთმა პრემიერმა, რომ ჩასულიყო პირდაპირ, პირისპირ დამჯდარიყო და ეთქვა, აი შეთანხმებული იყვნენ რა უნდათ, რა ინტერესებს, რა ინტერესები აქვს, იქნება აღარაფერი აღარ უნდა თიმათ და გეუბნებიან, რომ დაელაპარაკეთ. ზუსტად ეს მესიჯი იყო გაჟღერებული, რომ დაილაპარაკეთ ოსებმა და აფხაზებმა და ქართველებმა, რასაც თქვენ გადაწყვეტ, იმას მიიღებთ ჩვენსო. ამის იქით აღარაფერი აღარ წასულა.
პირდაპირი საუბრები უნდა დავიწყოთ, რა თქმა უნდა, იმ ოკუპანტთან. ანუ მესამე ძალას თქვენ გამორიცხავთ, მესამე ძალა დასავლეთ. ყველანაირი ფორმატით, ყველანაირი საშუალებებით, ყველანაირი, აბსოლუტურად, ყველა ხერხი სახალხო დიპლომატიითაც, სახელმწიფო სტრუქტურებითაც, ყველა მიმართულებით უნდა მოხდეს დიალოგის დაწყება. რა ფორმატით, რა მიმართულებებით, ხო? არის პირდაპირიც, ვთქვათ, კარასინი აბაშიძის დიდათ არაფრის ხელშემხები არ არის, როგორც ხედავთ, მარტო ისეთი უმნიშვნელო საკითხები იხილება. არის ჟენევის ფორმატიც არის აგერ ბატონო და არაფერი წინსვლა არ არის. ანუ პირისპირ უნდა დავშდეთ. მესამე მხარე ჩაერთვება თუ მეოთხე მხარე ჩაერთვება, ხო, ეს უკვე ტექნიკური საკითხებია. მთავარია სრული გამოითქვას ერთი მხრიდან და მეორე მხრიდანაც. დღეს პრეზიდენტი იმას ამბობს, რომ თუ იმ შედეგებამდე მივალო, რომ ბაზებს გაიყვანსო, ტერიტორიებს დაუბრუნებსო და ესეთი რაღაცები თუ მოხდებაო, მაშინ ჩავალ და დავილაპარაკებიო. შემამაცხონებულო, თუ ბაზები დახურა, გაიყვანა ჯარები და შენი ტერიტორიები აღიარა, მაშინ რაღაზე გაქვს სალაპარაკო, ხო? მაშინ ჩიქა-ჩიქაზე ენა მიურტყა და მაღაზი ყოფილიყავ ჩამოსასვლელად. ზუსტად სანამ მაგამდე მივალთ, მაგამდე უნდა მოხდეს დალაპარაკება და საუბარი. რუსეთი არის ისეთი ლოიალური, რომ დაუშვათ აი ესე მოლაპარაკებებით პირისპირ საუბრის შედეგად დათმოს ტერიტორიები და აღიაროს საქართველოს. თუ არ ვესაუბრებით დათმოს. არა, როგორ ფიქრობთ, საერთოდ არის საერთოდ შანსი? აბა, როგორ წარმოგიდგენია თქვენ 600 წელია უკვე ელოდებიან, რომ ეს იმპერია დაიშლება და მერე როცა დაიშლება, მერე დავიბრუნებთ. კიდე 600 წელი რო გავა. თაობები რო გამოიცვლებიან და ჩვენ თუ თანაცხოვრება არ გვექნება. გავიდა, აგერ 25 წელია უკვე ტერიტორიები დაკარგულია, ხო? ეს 25 წელია ხო წყვეტა მოხდა ხო თაობებს შორის. გავა კიდე 25 წელი. თუ რუსეთი 25 წელიწადში არ დაიშალა. გავა კიდე 25 წელი და ეს თაობათა წყვეტა გამოიწვევს იმას, რომ ის უკვე ამ დევნილები, შვილები, მათი შვილები, ხო, ინტეგრირებულები მოხდებიან იქ თბილისში იქნება, ზუგდიდში იქნება, თუ კახეთში იქნება, თუ სად იქნება, ხო, სხვადასხვა ტერიტორიებზე საქართველოსი, რომელიც არ არის საბედნიეროდ დღესდღეობით ოკუპირებული, აი ტერიტორიაზე ინტეგრაციას მოახდენენ და აღარ ექნება სრული იქ დაბრუნების. თქვენი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებს კაპიტანთან თარი? საკითხი ცოტა სხვანაირად ზოგადად, ანუ საგარეო პოლიტიკა უნდა იყოს აწყობილი ძალიან რეალისტურად, ძალიან რეალისტურად უნდა შევხედოთ სიტუაციას. თქვათ, რომ აი უცებ აგრესორი ქვეყანა ადგება და ეგრევე რო ჩვენს ინტერესების ქვეშ მოექცევა, რა თქმა უნდა აბსურდია და რა თქმა უნდა არ არის რეალური. მაგრამ როგორ თავარი თემა ხომ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, რა ინსტრუმენტები არსებობს ამისთვის, ხო? არის ძალისმიერი მეთოდი სამხედრო საშუალებით და მეორე დიპლომატიური, ხომ? ნუ ესაც იარაღია, დიპლომატია, ხომ, რომელიც წარმატებულად უნდა გამოიყოს ცივილურმა ქვეყანამ, ხო? ესე იგი, რა სამხედრო საშუალებით ამის დაბრუნება არ არის რეალური და არც ისეთ შედეგის მომტანია, ესე იგი რჩება მეორე ინსტრუმენტი, ხომ, დიპლომატია. სწორედ აქეთკენ უნდა იყოს მიმართული მთელი ძალა, მთელი ენერგია. ძალიან სწორედ, ხო არის ახლა აღიარების პოლიტიკა და ჩვენი დიპლომატები ბრძოლობენ იმისთვის, რომ დაუშვათ, ხომ, ნუ ყოველთვის ესე იყო ყოველთვის სხვა ქვეყნებთან მოლაპარაკებისა, რომ არ მოხდეს აღიარება. ესაც ხო რაღაცები შემართებაა და ერთ-ერთი პრიორიტეტია ჩვენ საგარეო პოლიტიკის. აი სწორედ ესე უნდა იყოს, გამოიძებნოს ყველა მხრივ ყველა საშუალებების გამოყენები და შემდგომ, როდესაც იქნება გეოპოლიტიკური ცვლილებები და ძვრები და რისკიაც პრინციპში მიდის მსოფლიო, იმიტომ რომ იცვლება ძალიან ბევრი რამე, კიდევ პროგნოზირებენ კიდევ თელ რიგ ცვლილებებს, ჩვენ ვიყოთ სათანადოდ მზად იმისთვის, რომ ხელსაყრელ მომენტში, ხელსაყრელ სიტუაციაში გადაიდგეს ნაბიჯები და მოგვეცეს ამის საშუალება. მაგრამ გურამ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ინტერესი შეიძლება ჰქონდეს იმის საპირწონედ რუსეთს, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა აღუდგინოს? აქ მე ჯერ კომენტარს გავაკეთებ, მოკლედ მეუბნების გამოსვლაზე, კომენტარზე. როგორც მივხვდი, ეგნეთის ბაზრობის დახურვა ყოფილა დაბანგრებელი საქართველოსთვის და არა, ეგნეთის ბაზრობის დახურვა იყო, მე ხოაჩაჩა ნერვით საუბარში და დავასრულე, ხო? ეგ არ არის პრობლემა. დავასრულე თუ შეიძლება, დაგაკლასიფიკაციო პრობლემები რაც არის, შემოგაგო და დავასრულე თუ შეიძლება. ეგნეთის ბაზრობა თუ შეიძლება გაინტერესებდიო, ერთ-ერთი ყველაზე დიდი შავი ხვრელი, რომელიცაც პრაქტიკულად ვერ კონტროლდებოდა ვერაფერი და მთელი საქართველო გავსებული იყო, ასე ვთქვათ, გამობაჟებელი და არალეგალურ შემოტანილი საქონლით და პლუს კონტროლი არსებობდა და ვინ ასჭამდა კაცმა არესის და ეს რუსეთი ამას თავი დავანებული დახურულია და აგერ რუსეთი. ხო, არ მგონია ახლა მე რომ სერიოზულად ალბათ არ ვიფიქრია და არ გითხოვთ ეგ უბრალოდ ისეთ.
რაც ეხება იმას ურთიერთობები უნდა აღდგეს, თავისთავად სადა ურთიერთობა უნდა აღდგეს. რატომღაც ვერ მოვისმინე ვერც ერთი და ვერც მეორე მხარესთან ის რომ აბაშიძე ყარასინის შეხვედრის წინ ესე გამოწვევი წამალს უნიშნავენ ადამიანს მკვევი საჭმლის წინ ესე გამოწვევილად ყველა შეხვედრის წინ 100 200 და 300 მეტრით რო ხდება საზღვრის გადმოწვევა და მათურხლართების გაბმა რომ ეს პრობლემა არ ყოფილა პრობლემა არ პო 2000 წლის ომი იყო ხო მე კი მივხვდი საითაც წაიყვანა ამ ადამიანმა საუბარი და ალბათ მათი პარტია ვისაც აბრალებს ომის დაწყებას ალბათ საქართველოს მხარეს იმიტომ რომ სხვა შინას ვერ გამოიტან რა თქმა უნდა და პლუს ამას რაც ყველაზე მთავარია არის ის რომ დღეს ამ წუთას რუსეთი თქვა მე წელს თქვა თქო მიამიტური და თქვა მე იყო თუ სავარაუდოდ რა მგონი ახლა ეს რომ იმეჯეროდეს რომ თურმე რუსეთმა მესიჯი მისცა საქართველოს ხელისუფლებას რომ აი თქვენ თუ აფხაზებთან და რუსებთან მოელაპარაკეთ მაშინ და რასაც იტყვით მე იმას გავაკეთებ ანუ რაღაც ამგონია რომ რუსეთი ესეთი მიამიტი იყოს ესეთი მობიერი იყო საქართველოს მიმართებაში ესეთი და ხალხს გავს. ურა ვინდა დაელაპარაკოს რუსეთს და რუსეთის ხელისუფლებას დაელაპარაკოს და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან და ვინ უნდა დაელაპარაკოს ხელისუფლება მაგრამ ხო აბა თუ არ ჩახვალ და არ დაელაპარაკები და რაღაცას ხირო ეხლა იმა მესიჯი გამოუშვა ხო არის ხო აკეთა ხელჩასაჭიდი უნდა ქონდეს რა თქმა უნდა თითოეულ სიტყვას აქ დიპლომატიაში მნიშვნელობა თითოეულ განცხადებას რომელიმე ხელისუფლება კი ბატონო რაღაც განცხადებას აკეთებს თითოეულ მესიჯი რაღაცა და შეიძლება შეხო კონა დრო ამისთვის და ისაუბრე და მე დავასრულებ. მე ვამბობ იმას, რაც არ თქვით თქვენ სწორი და მე თვით რა სწორი თქვი და ქვეყნისთვის საზეიმე იმაზე ვსაუბრობ თორე. ის რომ პრემიერ-მინისტრმა ერთმა და მეორემ არ გაბედა, ვერ გაბედა თუ საერთოდ არც აქვს მოსაზრებაში ის რომ რუსეთის ხელისუფლებას უნდა დაელაპარაკოს და უნდა რაღაცა გაირკვეს, ხო? ეს მათი პრობლემაა და ამაზე ისინი რა ავტომატურად პასუხს აგებენ. საქართველოს მოსახლეობა გასცემს ამაზე პასუხს. ის რომ აბაშიძე ყარასინის შეხვედრა ეს არის უბრალოდ ხოლო და ხოლო სახელმწიფო ბიუჯეტი და ფინანსების უაზრო ხარჯვა 500 სასტუმრებში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ მომსახურებში ასე შემდეგ, ეს არის ხოლო და ხოლო მაგის შედეგი, რომ იხარჯება ბიუჯეტიდან ფული, თორე მეტი სხვა მე ამგონია რომ რაიმე შედეგი ამას მოიტანოს. კიდევ ერთხელ ვინმეორებ, ყველა შეხვედრის წინ და ყველა შეხვედრის შემდეგ 100, 200, 300 მეტრით, 500 მეტრით, 1 კილომეტრით მოვლენ რუსი სამხედროები, გადმოწევენ მათურხლას, გლეხი მის ეზოში მაშინ მუშაობს, უცებ გამოიერებს წინ ორი რუსი სამხედრო, გაავლებენ მათურხლას და ცოლი ერთ მხარეს შევა და ქფარი მეორე მხარეს შევა. ჩვენი პასუხი რა არის? აღშფოთდება საქართველოს ხელისუფლება და იტყვიან ნუ ეს როგორ გაგვიდეს. აი ეს არის ჩვენი პასუხი, არანაირფედება მე არ არსებობს. მაგრამ ეს ბორდერიზაცია დაიწყო 2008 წლიდან, გურამ რაც არ უნდა წარსული დავივიწყოთ ესია და ესე მოხდა. 2008 წლამდე აფხაზეთ და ოსეთი ჩვენი იყო. არა, დაკარგული იყო გეთანხმები, ოკუპირებული იყო და არაღიარებული იყო. არიყო აღიარებული რუსეთი რას აღიარებს და რას არა ეს პრობლემები მნიშვნელოვანი არის რა რუსეთს უნდა იმას ის გაუაზრებელი პოლიტიკის მერე მოხდა ამ ორი მაგით რაგინა თქვა რომ საქართველოს დაიწყო მე მაგას არ ვამბობ გაუაზრებელი პოლიტიკის რას ნიშნავს გაუაზრებელი პოლიტიკა მიხსენით მაშინ როდესაც ომი ვინ დაიწყო ხალიჩები და დროშებით რომ თქვენი მიხეილ სააკაშვილი გარბოდა იქ ვინ დაიწყო ომი გეკითხებით ომი დაიწყო 90-იან წლებში რუსეთმა. 2008-ში ვინ დაიწყო ომი? პროვოკაციას წამოეგო მიხეილ სააკაშვილი. ვინ ომი ვინ დაიწყო? სროლა დაიწყო ერთმა მხარემაც და მეორე მხარემაც. ორივე მეტროლათი სროლა? ორივე მხრიდან იყო სროლა, კი? ხო, როცა გესვლა შეცვლა ესროლო. და როდესაც და მეკითხები ვინ დაიწყო ომი მეთქი ორი მხარეა საქართველოს და რუსეთი და დაბასებელა ან რუსეთი უნდა თქვა ან საქართველო უნდა თქვა, ხო? კონსტიტუციური წესი. რა, ეს არის უბედურობა, ჩემო გაგორო, კიდე ერთი პარტია როგორც მეხედა, რომლები დამოდრო საქართველო უნდა იყოს, ამიტომ ქვეყანას არ ადანაშაულებს ყველაფერში. აი, პროვოკატორი იყო ის რუსეთი. ქვეყანას ადანაშაულებს ერთი ბიჭების ჩოვლებს აბასუხებს მითხარით ამაზე. პროვოკაციას წამოეგოთ ხო სააკაშვილი? ომი ვინ დაიწყო? ამაზე კითხეთ. ომი ვინ დაიწყო? ჩემო გაგორო ანუ მიხეილ სააკაშვილმა გასცარო კონსტიტუციური წესრიგი აღარ ომი ვინ დაიწყო? ომი დაიწყო რუსეთმა თქო 90-იან წლებში. არა, 2008-ში ვინ დაიწყო ომი? 2008-ის 8 აგვისტოს ომი ვინ დაიწყო? რუსებმა თუ ქართველებმა? ორივე მეტროულად დაიწყეს. ერთდროულად ომი არ იწყება, ეს სხვა ფორმულა არ არის. სროლა იყო აქედანაც და იქედანაც, იქიდანაც. გასაგებია თქვენი პარტიის მიმართულება არის აფრიკაში, გასაგები და ძალიან სამწუხაროა ახალგაზრდა ადამიანები ასეთი ფორმა რუსეთს ეტყვი. კონსტიტუციური წესრიგის აღდგენა მოითხო, მოინდომა
Да, танкების ეს აღდგენილი უნდა იყოს ყოველთვის. ხო, გასაგებია, მაგრამ არა იმ ტერიტორიაზე, რაც ხდებოდა და იმის შედეგია ზუსტად საქართველოს ტერიტორია, ჩემო. ტრაილერები, დატვირთული დროშები და ნოხები რომ ისო ჩემთვის და ეს არის საქართველოს ტერიტორია, ეს აღლუმს ატარებს, არის საქართველოს ტერიტორია, საქართველოს ტერიტორია. ატაკებიც გადაიხადა აი იმ პროვოკაციაში და აი სისულელეში, რაზე ეს რუსებმა მოგაწოდეს ეტყობა. ეგონა, ეგონა საკაზა, არა რუსებს არა ვიცი და საიდანაც მომის რა ჯორებს. რა მაგაი საყურები ვერაფერო დარეკა. საშუალება წამოვარდეს და საშუალება ერთი თქვენ რომ წერან ყოველთ პირველი კითხვა რაც იყო რომ რით აი რა დღეს ყველაზე დიდი პრობლემა მე პირადად ვთვლი რომ რა თქმა უნდა უმუშევრობა ეკონომიკის არზრდა და გაყინული ქვეყანა ერთ ადგილას დგომი რომელიც გაივსო რაღაც ეს პრორუსული პარტიები დღეს და მეუკაჩებიან იქით რა ქვია რუსეთის პასპორტებისგან და რუსულ პენსიებისგან ამ პრობლემასთან დიდი პრობლემაა რა თქმა უნდა ერთ-ერთი პირველი პრობლემაა და ნუ უფრო პირველი თუ არა ერთი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა. თავისთავად ხედავ ეს ყველაზე დიდი პრობლემა, ეს ყველაზე დიდი ტკივილია. ამას არც ერთი ქართველი არ დაივიწყებს, ვისაც საქართველო უყვარს და ვისაც საქართველოში ცხოვრების სურვილი აქვს, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო მეტად ამაზე დარდობენ ის ადამიანები, რომლებიც იქ ცხოვრობდნენ და უფრო მეტად დარდობს ეს ადამიანები, რომელიც გუშინ სამი დღის წინ თუნდაც მის ეზოში იყო და უცებ დილით გაიგზა და ხედავს, რომ მის ეზოში მართლმხლართია გავლებული და უკვე მეზობელი თუ მიაკვლის საქართველოს ანუ ეგრეთ წოდებულ ჩვენ მხარეს დარჩენილი ადამიანთა მეტყვის იმას აღვე პურს და რაღაცას, იმიტომ რომ იმ კაც მარცხად უნდა წავიდეს და რა უნდა ჭამოს და რა უნდა სვას და როგორ უნდა მოიქცეს ზოგადად. ამას ჭირდება ნორმალური ხელისუფლება, რომელიც აბსოლუტურად მთელ ევროპასთან ერთად, მთელ ევროპასთან ერთად, აი ყველაფერი ამაზე რა თქმა უნდა დაილაპარაკებს. როდესაც მთელი ევროპა რო დაგინახავს შენ ხარ სახელმწიფო რომელიც გახარ შენ სიმაღლეზე, ისინი ყველანი გვერდზე დაგიდგებიან. თავისთავად ხარდია და ყველანი ერთად მოთხოვენ რუსეთს და ასევე ევროპას მოყვება შემდეგ ამერიკას თავისთავად ხარდია. ჩვენი ყველაზე დიდი პარტნიორი, ვინც იყო და არის დღესაც და ალბათ იქნება მომავალშიც და ყველანი ერთად მოითხოვენ იმას, რომ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა უნდა აღდგეს. ამისი ყველაზე მთავარი წინაპირობა ის არის და გამოსავალი, როდესაც საქართველოში კიდევ მეორებ ეკონომიკურზე და იქნება მაგარი, როდესაც საქართველოს შემა ბევრი ინვესტიცია, როგორც როდესაც საქართველოს დადგება ფეხზე და პრაქტიკულად ყველა ოჯახში დაინახავს ადამიანს აქვს სამსახური, როცა მშიერი არავინ აღარ არის და ისინო შეხედავენ როგორ ცხოვრობს, ცხოვრობს საქართველოს და როგორ ცხოვრობენ თვითონ თავისთავად ხარ და მე ვეღარც რუსი დაუდგება იმას წინ, ვეღარც აფხაზი ხელისუფალი დაუდგება, ვეღარც ოსი ხელისუფალი დაუდგება და თელი მოსახლეობა რო ადგება და ერთად წამოვა ენგურის ხიდისკენ და იტყვიან რომ ჩვენ საქართველოს ნაწილი ვართ, ხო? ამას ვეღარავინ აღარ დაუდგება წინ, ვეღარც რუსი, ვეღარც რა ქვია, ოსი და ვერც ვერავინ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენ და სტუდიაში მომბრძანებისთვის. ეს გახლავთ გადაცემა პოლიტიკური სპექტრი. მე კიდევ დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.